Francinului Tenetia, imitomnum est al zamien cveli cu cveli, Sfântul cinului o dată cu cvelia, dar ce mai interesant, da, am să zăli și asta. Aca sa culia, biro copilul cinele, a tamien, a ne tine de sam, a ne tine de sam, a ne tine Dar mi-am imit turitii, ebații, tadat, ce-am dus să fie locul la mitologiuri sisteme. Iesa și spune, mitii pe rog, opinii cauze și să fie, dar tu rogoroi, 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 როგორც ცნობილია, სამყაროში არ არსებობდა არაფერი, გარდა ერთი კვერცხისა, რომლის გულში ცხოვრობდა უზარმაზარი ადამიანი, ფანკო. ჯობია ვიხმაროთ ღმერთ კაცი. Mas 18000 წლის მანძილზე ეცინა, შემდგომში, როდესაც გამოიყურებს, იგი დაიწყებს დას და ამავე პერიოდში 18000 წლის მანძილზე იზრდება სიმაღლეში და უახლოვდება ზეცას. Როდესაც იგი მიაღწევს ორმის, შეძლებს რომ გაანგრიოს კვერცხის კედლები და გამოაღწიოს მისგან. სამწუხაროდ იგი დაიღუპება და მისი სურვილი იმისა, რომ მთელ სამყაროში არსებობდეს სიცოცხლე, ვერ განხორციელდება, მაგრამ მისი სხეულის ნაწილებისგან წარმოიქმნება ქვეყნის სხვადასხვა რამ. მაგალითად, ამონასომხიდან გაზაფხულის მიავი, მისი ხმა ხუხილად გაიხმება, მარჯვენა თვალი შენიან თვალით გარდაიქმნება, მარცხენად რეალა მზედ და ასე შემდეგ. ხო, ძირითადად როგორც ცნობილია, ფანკოს შესახებ მითი გავრცელებულია სამხრეთ ჩინეთში, მაგრამ სამხრეთ-დასავლეთ ჩინეთში გვხვდება სხვა მითი, ეს არის ნიულას მითი. როგორც ცნობილია, ნიულა არის ნახევრად ქალი, ნახევრად დრაკონი არსება, რომელიც ჩადის ყვითელ მდინარეში, თქვენ იცით, ეს არის ხოამხე, და იქიდან თიხის საშუალებით ზეწავს ადამიანებს. სამწუხაროდ მის მიერ შექმნილი ადამიანები არიან ძალიან მცირე რაოდენობის, ამიტომაც იგი ამოიღებს თიხას და მიმოაფრთხილებს დედამიწაზე. აქედან წარმოდგებიან ადამიანები, თუმცა მისი გამოძერწილები ყველაზე ჭკვიანები იქნებიან. Mai și încă și dau ca și de aici ritualul revoluției scorții neba, dar îi dau neba să uită și după ce mă comentat. Și a câte gargo zeța, smoc, pe fapt, gigantul, cus, da, da, până să cus, ot, hot. Nu a dat așa nebulie, pus, istan. SRS, mui azi, pe robot, misiți ma. Da, pe roli mama, ca și lăsați. Și tu le dau misi niari în miuglebi, da, pus și ea să ales cine le-a snat, iar vas, te-a zaubas, da, să ajungi scăpat. Rachel, eu am inserat ians, ac slide-ul de iangi, ce urmă să fie sunt aici, revoluția, ce s-a sedat de slide-ul. Mă rog, eu rog, ca cum mă scolim și cam în genba, termini inii de iangi. Producția Robert Sapsena Maria Ma, Pankun Gangries, Coerțhi s-a sedat ca care canida, cam o video care, et mohta i se tiram rom, Coerțhi Sila, nu pneli, caluri s-a spisi, s-a vidat crevit, da, guli s-a vidat crevit, da, Sila, dar mama ca sunt natele s-a spisi, s-a vidat crevit, da, și s-a vizat, da, imot, zalebi, ori polusat. Îmi dă ian, pneli anu, caluri s-a spus ini, tonuri zalebi, si noi s-a spus să-i ne rezedăm, misi gansa hier, bam toare, da, nateli, mama ca suri s-a spus, si noi s-a spus să-i zestan, zestan, sit postan, da, se șemdec, misi gansa hier, unebriviam ze. Am avut rolul at, cine deba, cum sa, es are sota cu iandeli periodis mitida, asta nu știu, tu nu-i dă ianis, ar mă șopis, asta cu atât, uzuelesi, sapuzueli. Rașim gomare obses, es, unesc, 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 dragos. Unebrio dragonul tu conici cine mitologie și alor ar are să se tipi boroti afsuri ar se pare vor să zasalogi tu tasalor mitologie și ar mod genepși pirikit ეს არის ძალიან კეთილი არსება ჯუნველი რომლისაგანაც ფაქტობრივად შემდგომში ხდება წარმოქმნა აი ინისა და იანის ეს დრაკონი თავდაპირველად უნდა აღინიშნოს რომ მიეკუთვნებოდა ინის სამყაროს ანუ ბნელ სამყაროს თონუს სამყაროს რომლის შემდგომ ამოსვლა მოხდა ამ ბნელი სამყაროდან გადასვლა მისი ზეცაში საუგუნო სამკვიდრებელი გახდა მისი ზეცა სადაც ის იყო უზენაესი ხელმწიფე. დრაკონები შემო 500 დაიყო, მაგრამ ეს მოგვიანებით გადრა. დრაკონი, პირველი დრაკონი, რომელიც წარმოიქმნა, ეს იყო ხუანუ, ანუ რეზოლუტ ყვითელი დრაკონი და აქ შევხედავთ ურაბორას. ანუ ეს არის კუდის მჭამელი დრაკონი. ეს ძალიან ცნობილია ასეთი ტიპის გამოსახულებები, როგორც მასე აქვია დასავლეთში, ისე აღმოსავლეთ ზოგადად თეოსოფიაში ყველგან შევხედავთ კუდის მჭამელ დრაკონს, რაც გულისხმობს ასე ვთქვათ, სამყაროს ციკლურობას და ამ ციკლურობის უსასრულობას, ანუ განახლებას, ანუ ყოველთვის ხდება უსასრულო სამყარო, რომელიც მოძრაობს ციკლურად.
გველი არის გველის თავი განასახიერებს მამაკაცურ საწყისს, ლიერ საწყისს, ხოლო უდი განასახიერებს ქალურ საწყისს. ბუნებრივია ხა ეს პატრიარქალური წყობიდან მომდინარეობს ალბათ რაღაცა ესეთი ისა კაპიტალიზმის ფაზა. Ხო, ახლა რაც შეეხება წარმოშობას, New World of Fuzzy-ზე როცა ჩვენ ვახსენეთ, ისინი ხშირად გამოისახებოდნენ გველის კუდიან არსებობა და შესაბამისად აღვხედავთ როგორი გადახლართულია მათი კუდები. ანუ ჩვენ შეგვიძლია ვივარაუდოთ და ეს გარკვეულ მეცნიერულ წრეებში მიღებული ფაქტად არის მიჩნეული, რომ ურაბორასის სწორად წარმოიქმნება ნიუანსსა და ფუსისაგან. ანუ მათი შერწყმით, აი პირველ სურათზე ვხედავთ, აი ჩემსკენ რომელიც არის აქეთ მხარეს. აქ არის ორი საწყისი გამოსახული, შემდგომში უკვე ვხედავთ ორ გველს, აი ყველა სურათი და საბოლოო ვარიანტი რაც თან მიიღო, ეს არის უკვე ერთი კუდის ჯამელი გველი. ნუ გველი უკვე წარმავალი არის და ბუნებრივია, ეს არის ქალური ინის ხონური საფაროს წარმომადგენელი და შემდგომში იმისათვის რომ მომხდარიყო მისი ასე ვთქვათ ასიმილაცია მამაკაცურ იანის სამყაროსთან საჭირო გახდა მისი ასე ვთქვათ უფრო მეტად გამხდარა და უფრო მეტად ღირსეულის გახდომა აი ამ ზეციერი ნათელი სამყაროსთვის. გარდა ამისა, ხო დამავის და მეთქვა შეგვიძლია პარალელი გავავლოთ ასევე ნიუანსსა და ფუსისთან სახარებების თავ მომენტთან, როდესაც ნათქვამი არის რომ ანუ ესენი ცოლქვარი ნერვის დაძმადარი და ცოლქვარი წამაზრულობა და შეგვიძლია ვთქვათ რომ როგორც მაცხოვარი ამბობს, როდესაც ადამიანიო ქორწინდება, ისწორებს საკუთარ ოჯახს და უერთდება საკუთარ ცოლს, ანუ ისინი ერთებიან ერთის სხეულია. საბოლოოდ რეალურად ახლა პარალელი ბუნებრივია ცოტა ბუნდოვანია, მაგრამ რეალურად შეგვიძლია დავინახოთ იგივე ორი საწყისისაგან, ქალური მამაკაცურისაგან შეიქმნა ერთი ურაბორასი კუდის ჯამელი გველი, რომელიც არის სამყაროს ციკლურობის, სამყაროს მარადიულობის განსახიერება. რაც შეეხება ჩვენ იმპერატორსა და დრაკონებს, მას შემდეგ რომ დრაკონმა დატოვა ასე ვთქვათ ხთონური სამყარო, ის გახდა იმპერატორის მფარველი და ბოლომდე იმპერატორ პუინდე იქნებოდა რომ დრაკონი არის იმპერატორის მფარველი, იმპერატორის განსახიერება, ასე შეიძლება ითქვას. აქ ცოტა რთული ბატონო პუი უნდა იყოს ხარკო პუივიცა. Ано, გასაუბრეთ ამ. ხო. განსახიერება მოხდა ორგვარი. როგორც დრაკონის გაადამიანურება, ისე ადამიანის გადრაკონება. ფაქტობრივად პროცესი არის ურთიერთსაწინააღმდეგო და ამავდროულად ურთიერთმიმართული. ერთმანეთისგან მიზნად ერთმანეთისგან გადის. როგორც ჩინო ისტორიას ახასიათებს ფაქტი, ასე ისტორიზაცია, ეგემერიზაცია, ნახევრად ძალიან ხშირად ხდება ის, რომ უძველესი მითების და წარმოდგენების რაღაცა გმირები ხდებიან, თავარი მირები ხდებიან, ხელმწიფეები, მეფეები, ხოლო მათი თქვათ თანაგუნდელები, ასე ვთქვათ, მათი ჩინოვნიკები. ეს საკმაოდ დამახასიათებელი ფაქტია ჩინური ისტორიისათვის და ამიტომაც პირველი იმპერატორი ხუანდი და შემდგომში და დრაკონი ხუანლუნი ფაქტობრივად ერთსა და იმავე საწყის ემყარებიან. დრაკონი გამოდის იმპერატორიდან, იმპერატორი გამოდის დრაკონიდან. ანუ ეს არის იმპერატორის სამეფო ძალაუფლების განმტკიცების ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი, ასე ვთქვათ, მოვლენა, რაც იმპერატორს აძლევს ღვთაებრივ ძალაუფლებას. რაც შეეხება დრაკონის დღევანდელ გამოყენებას, ასე ვთქვათ, ეს არის ჩუნძიე, ანუ გაზაფხულის ფესტივალი, ასე შეიძლება ითქვას, და დღეს ვიცით რომ აი აინშტაინ და ფეიერვერკები დრაკონების რაღაცა, თქო ქია, ტიტული არა შეგავს ეს, მაგრამ რაღაცა თოჯინების გამოყვანი და ასე შემდგომ და ნუ ძალიან პომპეზური, ძალიან მრავალფეროვანი რაღაცა ის არის დღესასწაული არის და ამისი ისტორიული ფესტივალი მდგომარეობს იმაში, რომ როდესაც ზეცაში გამოჩნდებაო ვარსკვლავი ძიაო და მისი მობილი ვარსკვლავი ტაძიაო, ეს ეგობნებიან შინური წყაროები, ეს ნიშნავს იმას, რომ დრაკონმა გაიღვიძა, ხო, ამ შემთხვევაში ციენლუნმა, ანუ ლურჯმა დრაკონმა, რომელიც ითვლება ერთ-ერთი ყველაზე ასე ვთქვათ პატივცემული დრაკონი არის ჩვენი მითოლოგიაში, ხუანლუნის შემდგომ ის იფარავს აღმოსავლეს, ბუნებრივია, ამიტომაც არის ყველაზე პატივცემული და ზეცა არის მისი სამკვიდრებელი. ის იღვიძებს და ეს არის მისი რქები გამოჩნდება. ჯერ და შემორჩება ახალი წითელი ვარსკვლავი სინდრომის მეორე უფრო უნდა იყოს მარსი და ეს არის წარმოადგენს დრაკონის გულს, ანუ ეს არის დრაკონის გამოღვიძება და ასოცირდება ციკლის განახლებასთან და ისა რა ქვია და ახალი სიცოცხლის დაწყებასთან, გაზაფხულის ბუნებრივი ახალი სიცოცხლე არის. უნდა აღინიშნოს რომ დრაკონს სულად არ დაუკარგავს კავშირი საკუთარ ხთონურ სამყაროსთან, ანუ ინის საწყისთან, იმიტომ რომ როგორც ჩვენი მითოლოგია გვეუბნება დრაკონს ანუ წლის უდიდეს ნაწილს, ანუ გაზაფხულიდან შემოდგომის თითქმის ბოლომდე ატარებს ზეცაში, ხოლო შემდგომ დასაძინებლად მიდის ზღვაში. ანუ ზღვა არის ქალური საფაროს ნაწილი, ნელი ხტონული. ჩინურ მითებში გავრცელებულია ესეთი შეხედულება, რომ არსებობდა ხუთი საწყისი. პირველად არსებობდა ოთხი საწყისი და ეს იყო ქვეყნის ოთხი მხარე. მაგრამ შემდგომში ეს გადაკეთდა ოთხ საწყისად და თითოეულ შესაბამება
draconi de imperator. Pirus da sebam ies ar tsqali da mashi esebameba. Kuan uqiteli draconi da imperatori, shemkomi aris tsetsqli da mashi esebameba. Lurji peris draconi da imperatori, mesame khe da mashi esebameba tsiteli draconi da imperatori, meotxe aris litoni da tetri peris draconi, kholo mekhote es aris mitsa da mashi esebameba shavi peris draconi. Da tu lucrezi cu cine? Aghniș na imperatorul Huang este arsăbul bine să fie. Iți îi trebuie cine îi este damar să fie pilon de băt. Romesat condă otru să fie dar șerul otru cu acest otru am xales am urna. A este clar că damar tău zic că nu e de bine mătăși. Damar mi-a zis în jaliam beuram bine. Sugori să mă gătesc nou bine de le bine gătesc etba angarișii. Drois sistemul șecna. Asemă me muzică să da arhitectul harmonie șecna. Mangamui până asele compasite dat vina să ne bine Ia cum discutăm în momentul de aici, cum mitologia este tarvuna, vicitorul tarvuna, este pactul privat cu el, asta tu însemi mitosul tarvuna, religie, psihic, dar asemenea zeu mitosul tarvuna, gândim și cu el, cum te vezi tarvuna, este cel robert, cinul mitologie și tumța, unde avem cinul, cinul mitologie și are este cel sahat, gamo copilat, ori variante iar să vă spun mitologie și rom. Este aris ansajdeli, anaris pirikit, ciorebri molina. Uzuele si tu avem de pământ robert, are sajdeli, asta nume ciorebri molina, se sunt daicos. Gamot zahilim, am pus mitișe să fie, pentru că s-a scăpat de samparos gamot, ești mai întâi sagan, anu, bneli, zime, calorii sunt sa fie, nazi, scăvici asta, mama ca suris, zevit absolut, bune brivia, am asucat și de bani, da, de biti molene, magram. Cu ce înșel hodat mite, mi se mai gândit, am pus niște două ușe, s-a fie, s-a dat, s-a fie, s-a dat, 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 Am izgăvat mohta moiurina, te dăm cezet. Arunul romes moiurina asta lujma dragonma. Imi statuisom, adam e nebri daesa. Cum lujma dragonii, va fost da de biti personajie. Rače je chyba, kuni sa da uvuzšie sa chyb mic ak imperatorma zog tzvaro bich mojok sembrom, akum da opil go šanti, zog ši chuanti da, zog ši čuan sui, čem gom šikneva, čem gom slaidze, ma zesta ubarim. Kuni go je tete udidesi, a sve tukat kmiri, činuri mitologii, sa romec mjevne sam tzvaros, pozor, tzarnis da sa marc chyba, tu ma su na ješe nebine, ragaca dambe bida, a sve šem gom, magram im izgamo, go ugneva činuri mitosirom. Kuni go zedona dugnuri, da arabi sva ruđeri, da arabi sva rusmen, da im izgamo, Is dasaja imperatorma, mogla is, magram mis xeluši samici iz ganolobaši izrdeboda uu, mis išvili, romelic faktobriva daris okroz dragonis gansahir. Vesel samici iz šemgom, ganiko eta ajam gunis guami mis ganamu prinda okroz dragoni, romelic kebzec, iho, šem momizdari aje soled uu, romelic bat sabolo, čezlo sarho, sakanezo sistemez gaqvana, da, amici damarcheba imisirakvija. Zarovni sa, sa bolo tu uvahta imperatori, ogor spogit hari uchteba, esem gemerizacijski procesi uchteba imperatori, ono mat da mogo da činereps, ma ga pa nilobis sistem. Ez aris Huanti, ogor spogit hari, unluni aris Huanti stavrza nebeli, sadac hteba da, aj piro mi to zroca geobne vodi. Čuan si uvistan da kao še, arar sa želenem, što li bilo mojne, roca ziha uchteba da dedamici sa da ci, zeci zga opa, Tam mojí kmenoví sestry a mě bylo kolik zaris kibe z desítky. No, když araris Jona klemas klemas sebri sebri kibo kibi arame, desítky jsou dobré brýlí. Kibe, že někdo mítí z dana, opět mítí zaga, sada tarčení je dobré brýlí, narčení mítí sá. Takže asa Adam je, že tam jsme byli čezlot, absolutně, a jsem z desítky jsem pošel chovanti sám za nebylší. Raz dobré brýlí, chovanti sám, co jsem ten dělal, Adam je, ve rům dáš jde voda, principiálně kázlo, a my jsme mojí brýlí na. Ai scuni, romelmat versi asupra sa putare misi, acas versi asupra, tu am spus, da, de viti personaj, dar unul revis gama, dar asta cum ar fi zalis gama, dar și încă masă mizgan, asta vezi, armoi cneva, urme, ce nu știu pe mine, dar urmează ce zlo, anu, sam maga tu produzir, tot mă duc cu gonieri, o, vidre sa putare mama, da, man ce zlo, am zis, da, marți hrana. Asta vezi, nobilia, mitim, ne tarim și unde să ne hoiu sambami. Cinuri mitologie care mă ucem strome, el din odrul rotesat cuoroplin cu hăgniare baze aci zezma. Am aci zma să mă unde barom, el tăt ca mă uite de aici așa țin scabaruze. Răz ca mă uite eus dit sițrez de adamiene, ucă cuorobaș, adamiene bistuz ucă cuorobaș și uțelebele gahteba. Ai imperatorul Huang, iromăzăți davitică sau grebunat, ca mă uzam șudosan hoius, romisat lișițem să țitel șudisars, rom da hoțos es zmevim. Աղմոչտե բարոմ իգի դախոցասում խոլոտ ծխրած մաստա դատ ոլեպս էրց, որոմ իգի եմ սախուրոս ադամիանևս պշենքոն ծխող է պաշի։ Չին եմ խաղշի ձալիան արս գավցելուլի դեմոնևիս դա սուլեպիս միտելոգիա, մագարիթատ արսեպ
ხო, ეხლა რაც შეეხება ძალიან მნიშვნელოვანი ზოგადად ჩინეთში მეფის ძალაუფლება. ლაოზი ჩანაწერებს თუ შევხედავთ, ლაოზი ერთ-ერთი ტრიადის მეოთხე წევრად მოიაზრებს იმპერატორს. ტრიადა არის, ესე იგი, დაო, ზეცა და ის არ აქვს იმას დედამიწა და მეოთხე მეოთხე წევრი არის იმპერატორი. იმპერატორის დიადიაო ესე გეუბნება ლაოზი. იმპერატორის ძალაუფლება, როგორც ვიხარით, ემყარება დრაკონთან მის გაიგივებაში, ანუ ღვთაებრივ ძალაუფლებ მის ღვთაებრივ ძალაუფლებაში. იმპერატორის სხვა შორის ჯუნის იეროგლიფი, რომელსაც თქვენ ხედავთ ახლა აქ, ანუ ჯუნკუა ჩინეთი იწერება, ანუ დღეს აღნიშნავს შუა ქვეყანა, ესე იგულის ამას ნიშნავს, ეს ვთქვათ, ზუსტ თარგმანი რომ გავაკეთოთ და განასახიერებს პირდაპირ არის განასახიერება ხელმწიფის გვირგვინისა და ხელმწიფის სამეფო კვერთხისა, რაც არის ასევე ინისა და იანის ურაგორასის კუდივჭამელი დრაკონის განასახიერება. ანუ თუ ინი და იანი არის წრიული მარადიული ბრუნვა და ურაგორასის მისტიკური შემოკული, ასევე ხუანლუნი დრაკონი არის ღერძე აი ამ შუა გულში, ასე ვთქვათ, როგორც ურმის ლაოძი ადარებს ამას ურმის ბორბალს და აი ამ ღერძს, რომელიც აქვს ურემს და ანუ ასე ვთქვათ, უსაწყისო საწყისი და უსაბამო დასაბამი და უძრავო მამოძრაებელი, რომელიც ამოძრავებს ქვეყნიერებას ციკლებს და ასე შემდგომ. იმპერატორის ძალაუფლება, იმპერატორის გვირგვინზე არის ასევე ქიმები, რქები, რომლებიც განასახიერებს დრაკონთან მის გაიგივებას და დრაკონის ოდენა პატივისცემის ღირსი იყო იმპერატორი და მისი არავითარ შემთხვევაში რაიმე სახით მის ძალაუფლების ძალაუფლებაში ლეგიტიმურობაში რჩევის შეტანა არავითარ შემთხვევაში არ შეიძლებოდა. ამას ყოველ დინასტია იყენებდა ბუნებრივია და გარკვეულწილად აი ამ ფსიქოლოგიის გამოძახილი დღესაც არის რაღაცა ბუნებრივია გასაგული ვარიაციით, მაგრამ ხელს არის ჩინეთში. რაც შეეხება სამყაროს ღერძის პრობას, როგორც ასეთი, ვიცით რომ ჩინეთს ეწოდება ცისქვეშეთი და ყოველთვის ჰქონდა ჩინეთს პრეტენზია იმისათვის, რომ ყოფილიყო რაღაც გამორჩეული, განსხვავებული, ზეციერი სამყაროს ანარეკლი. ამისათვის აშენდა სწორედ უძველეს დროში ჩინური კედელი, დაიწყო ჩინური კედლის მშენებლობა თავის დროზე, ისაც გამოყოფილიყო სხვებისაგან და იმპერატორი შემოფარგლულიყო თავის მიწიერ, ასე ვთქვათ, ედემში, რომელიც იყო აი ხუანტის სამფლობელოს განსახიერება, როგორც კუნგუნის განსახიერება და იმპერატორი ფაქტობრივად თერიჩური ფილოსოფია წარმოუდგენელი არის იმპერატორის ძალაუფლების გარეშე. ან შემდგომში ეს გარდაიქმნა უკვე მეოცე საუკუნეში სახელმწიფო ძალაუფლების გარეშე, სადაც სახელმწიფო განასახიერებს უკვე ამ ღერცსა და კვერცსა და გვირგვინს. რაც შეეხება, ხო, ასევე დრაკონთან მნიშვნელოვანი არის ის, რომ პირველი დრაკონი, რომელიც არის ზეციერი სამყაროს ბინადარი, ანუ ხუალუნი, მას მოუხდა დამარცხება სხვა დანარჩენი დრაკონების, როგორც მარიამმა აღნიშნა, ეს შეგვიძლია გავავლოთ პარალელი ხუთი სამეფოს ეპოქასთან, როდესაც მეომარი სამეფოს ეპოქასთან, როდესაც მოხდა დამარცხება დანარჩენი ოთხს და გამარჯვა ერთმა და დამყარდა საჩასახა ფაქტობრივად პირველად გაერთიანებული ჩინური სამეფოს ტრადიციას. ეს იყო ის ფაქტს მოვასწარით. დიდი მადლობა ყველაფერს. ახლა თუ რამე კითხვები გაქვთ, შეიძლება დამისვათ. თუ შეძლებ გიპასუხოთ. ყველა და საპრეტატო დავთვალოთ ხარ. ეს შენიერება ეს არის ფორმის და სულის ერთიანობა და ეს ყველაზე კარგად ჩანს სწორედ ჩინურ ბაღებში, რადგან ესთეტიკურ სილამაზესთან ერთად ბაღის მოწყობაში აბსოლუტურად ყველგან ჩვენ ხედავთ რაღაც არის, რაც დაკავშირებულია ჩინურ ფილოსოფიასთან, ფენშუისთან, რომელიც სათავეს იღებს უძველესი ჩინეთიდან. ახლა მოგიწყობთ ბაღების ისტორიას. რადგან წინა პრეზენტაციას ეს ძალიან ვრცელი იყო, ჩვენ ვიცადით, რომ შეიძლება მოკლე დროში მოგვეწოდებინა ეს ძირითადი ინფორმაცია, რაც შეეხება ჩინურ ბაღებს.
დავიწყოთ იქიდან, რომ ბაღების კულტურა ჩინეთში აღიარებულია როგორც ერთ-ერთი ხელოვნების ძალიან მნიშვნელოვან დარგად, და ბაღების კულტურის სამი ძირითადი კერა იყო, ეს იყო დასავლეთ აზიაში, ჩინეთში და ევროპაში და სწორედ ჩინური კულტურის ეს ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვან ნაწილს წარმოადგენს და ჩინური ცხოვრების წესის გარკვეული ელემენტები შეიძლება ჩვენ დავინახოთ ბაღების დიზაინში და დიზაინი კლიმატ მიმართული არის ბალანსისა და ჰარმონიის შექმნისაკენ, რომელიც როგორც ბუდისტურ ასევე დაოსისტურ რელიგიაში ძალიან მნიშვნელოვან ადგილს იკავებს, ამიტომ ბაღებს ამ შემთხვევაში გადაწყვეტილი მნიშვნელობა ჰქონდათ ამ რელიგიების და ფილოსოფიური მიმდინარეობების განვითარებაში. ძველი წარწერით მე-5 საუკუნეა ჩინეთში იწყება ლანდშაფტური მხატვრობა, რომელსაც უდიდესი ზეგავლენა ჰქონდა ჩინურ არქიტექტურაზე და ამ შემთხვევაში სწორედ ამ ლანდშაფტური მხატვრობიდან იქნა აღებული ის მოდელი, რომლის მიხედვითაც ხდებოდა ბაღების მშენებლობა და ეს იყო განკვეთილი და მოძღვრება და იძახდნენ ჩინელები, რომ ეს იყო 3-4 მოდელი, რომელსაც მათ მოახერხეს განეხორციელებინათ და შეექმნათ დედამიწაზე და დღეს ჩინეთში 1000-მდე კლასიკური ბაღი არის, რომელიც შექმნილი არის სწორედ იმ მოდელის მიხედვით, რაც გარკვეული დინასტიების დროს იხვეწებოდა. სწორედ ჩინური ბაღების ისტორიის აქვს 3000-წლიანი ისტორია, შანის დინასტიიდან იწყება ამ ბაღების მშენებლობა, თუმცა ცინში ხუანდი იყო, რომელმაც პირველად ოფიციალურად შექმნა ეს შანლინის ბაღი და უწოდა, შემოიღო ოფიციალური ტერმინი იუან, რომელიც აღინიშნება ბაღისათვის, ანუ იმ ტერიტორიისათვის, სადაც მათ შეეძლოთ ოფიციალურად, ეს იყო ძირითადად ხონდა მას რეკრეაციული დატვირთვა, იყო გარკვეულწილად ჰარმონიის მომგვრელი, ჰარმონიის მომტანი და აქ ამ შემთხვევაში ბაღების დანიშნულება იყო ის, რომ მას შემდეგ რაც ოფიციალურად მართლობა იცვლებოდა ის პირები, რომლებიც უკვე აღარ იყვნენ ხელისუფლების სათავეში, მათ ჰქონდათ საშუალება, რომ თავიანთი ეს გამოცდილება და ამ შემთხვევაში თავიანთი ეს გარკვეულწილად ფილოსოფიური აზრები დაეწერათ, შეექმნათ ემსჯელად და ძალიან ხშირ შემთხვევაში ეს ბაღები ატარებდა დათვითონს, როდესაც ამ ბაღებში იკრიბებოდნენ ადამიანები, ამ შემთხვევაში განსხვავებული იკრიბებოდნენ ბუდისტი, დაოსისტი ბერები და დაოსიზმის განვითარებაში უდიდესი მნიშვნელობა, უდიდესი ადგილი ეჭირათ ბაღებს. და იმპერატორი უტი იყო ეს ხანის დინასტიის ერთ-ერთი ძალიან დიდი იმპერატორი, რომელმაც დაიწყო ბაღების წამოწია წინ, მას შემდეგ ციხე-ციხე ააშენა და მოახდინა რეკონსტრუქცია ციხე-ციხის მიერ აშენებული ბაღის და დაუმატა თაიე წყალსატევარი, რომელიც ამ შემთხვევაში ატარებს წყალი ატარებდა ძალიან დიდ როლს და ამ შემთხვევაში ბაღის კონსტრუქციაზე საუბრის დროს ვისაუბრეთ ამაზე. ბაღების ისტორია ხანის დინასტიის დროს უნდა აღინიშნოს, რომ იწყება უკვე კერძო ბაღების გაშენება, რადგან თავდაპირველად ბაღები იყო დაკავშირებული ძირითადად ხელისუფლებასთან და მაღალ არისტოკრატიასთან და კერძო ბაღების გაშენების კულტურის შემოტანასთან ერთად უნდა ვიგულისხმოთ ჩვენ ის, რომ ხდება გარკვეულწილად ტრადიციის ჩამოყალიბება და დახვეწა, რადგან ამ შემთხვევაში თავდაპირველად ბაღებში არ იყო დახვეწილი ფლორისა და ფაუნის განაწილება და ამ შემთხვევაში ფენშუის აქ ძალიან დიდი როლი ითამაშა იმაში, რომ მომხდარიყო ბაღში ინისა და ჯანის მიხედვით განაწილება, რადგანაც ისაუბრეს დათუნდა მარიამა, ინ და ჯანი გულისხმობს ურთიერთ საპირისპირო ცნებებით, ამ შემთხვევაში ბაღში არის გამოყენებული ძალიან ბევრი დაპირისპირებული ორნამენტი იქნება ეს თუ კონკრეტულად სხვადასხვა მაღაზიე სცენარები თუ ქვები, რომლებიც საერთო ჯამში ქმნიან ჰარმონიას და გვაძლევენ სულიერ სიმშვიდეს შექმნას. თანისა და სიონის დინასტიების დინასტიების ეს ხდება არქიტექტურული ფორმების დახვეწა და საბოლოო ჯამში ოქროს ხანას ვახტოთ ჩვენ მინისა და ცინის დინასტიების დროს, როდესაც უკვე ოფიციალურად აღიარებული იქნა ჩინური ბაღის კულტურა იმ ორ არსებულ კულტურ ევროპულ და დასავლურ აზიის აზიურ კულტურებთან ერთად. ძირითადი მახასიათებლები რაც გააჩნია ჩინურ ბაღებს, ეს არის რომ ასახვას პოვებს მთა, მდინარე, ანუ ცდილობენ რაც შეიძლება შემაღლებულ ადგილას იყოს ბაღები აშენებული იმისათვის, რომ ეს სულიერი ჰარმონია და სუფთა ჰაერმა კიდე უფრო გადამწყვეტი როლი ითამაშოს ამ შემთხვევაში ჩვენს სიმშვიდეზე, მცენარეები, ცხოველები და რა თქმა უნდა ამინდის მიხედვით ითვალისწინებენ ხოლმე, რადგან ბაღები შეიძლება იყოს როგორც დახურული, ასევე ღია ბაღები და იმის მიხედვით თუ ამინდი, რადგან ამინდის მიხედვით ცენი ხახდება სხვადასხვა სახის მცენარეების გაშენებას.
და პეიზაჟების იმიტირება ხდებოდა იმისათვის, რომ როდესაც ეს ხელისუფლების მართველები უწევდათ, რომ თავიანთი ესე მართველი ქალაქიდან გადასვლა სხვა ქალაქში, რომ ეს მონატრების გზობა არ ქონოდა და ისე რაღაც ის გარემო, სადაც ისინი ძალიან შვიდა და ბუნებრივად იგრძნობდნენ თავს და ბაღების მთავარი დანიშნულება თავდაპირველად იყო, რომ შეექმნა ამაღლებული განწყობა ადამიანებისათვის. ეს სურათები ნახოთ. ბაღების კონსტრუქციაზე მოკლედ რო გესაუბროთ, გადამწყვეტი როლი ენიჭება ქვებს, ეცილობენ რომ ქვები აიღონ ბუნებრივი დატვირთვა და ანუ მათი ხელოვნურ დამუშავებას არ ცდილობენ, ამიტომ პირველად ეს იყო თაიხუ ქვები, რომელსაც ისინი იყენებენ. ეს ქვები არის ძირითადად მოიპოვება თაის ტბასთან, არის ძალიან ძვირადღირებული ქვები, ეს არის სუჭოულში, რადგან ეს ქვები არის ტბასთან, ანუ ბუნებრივად წყლის შედეგად ძალიან ბუნებრივად გაყრიალებული და დამუშავებული, რის გამოც ძალიან ესთეტიკურ სილამაზეს ანიჭებს თვითონ ბაღში. და შანშუეი, ეს არის რასაც ესე ჰადა წყლის ერთობლიობა, ისა და წყლის ერთობლიობა, რის მიუხედავად ისინი ცდილობენ ბაღებში და ძირითადად ქვების დანიშნულება ეს არის დეკორატიული. წყალი განიხილება ჩინურ ბაღებში, როგორც ძირითადად არტერია, ასე რომ თქვა, ჩინური ბაღის სისხლი, რადგან წყალს მოყავს მოძრაობაში ყველა ის ელემენტი, სხვა დანარჩენი ელემენტი, რაც ქონდა ბაღში, და ძირითადად ფორმები, რითაც აღწევენ ეს წყალი ჩართონ ბაღში და ინტეგრირება მოახდინა მისი, ეს არის აკეთებენ ხელოვნურ ტბორებს, ტბებს, ძირითადად ტბების გარშემო იყო გაშენებული ძალიან ბევრი ბაღი ჩინეთში, აგრეთვე მდინარისა და ჩანჩქერებს ხელოვნურად ქმნიან, რათა იმისათვის, რომ ყველაფერი მოვიდეს მოძრაობაში და ყველაფერმა მიიღოს ის მუხტი, რაც შემდგომში აისახება ადამიანის ხასიათზე. აგრეთვე ძალიან მნიშვნელოვანი ელემენტი, შეგვიძლია ნახოთ, ანუ ხიდები, როგორ არის ბაღების გარშემო, აშენებული წყლის გარშემო ბაღები. მცენარეების დროს ითვალისწინებენ, რომ სეზონურობას, 4 სეზონის მიხედვით, 4 სეზონის დროს უნდა იყოს ბაღს გარკვეული დატვირთვა. გაზაფხულის დროს ძალიან ხშირად გამოყენებული არის ატამი, ზაფხულში ეს არის ლოტოსი, შემოდგომაში ნეკერჩხალი, რომელიც ფერს იცვლის, და ზამთარში ეს არის ბამბუკია, ხილკლიავის ხომ არის ზამთარი, ზამთრისას გამოიყენება მარადმწვანე მცენარეები, და აგრეთვე პეპლებისა და ფუტკრებისათვის სპეციალურად გაუძლენ მცენარეებს, რომლებიც იზიდავდა მათ, და ამ შემთხვევაში კეგელ უფრო ლამაზ და სანახაობრივ ხდიდა სიტუაციას ბაღებში. კიდევ ერთი ან შეგვიძლია მცენარეების ვიღე, ტყის ყაყაჩო ძალიან გავრცელებული არის ჩინურ ბაღებში, კლიავის და განსაკუთრებით ლამაზი არის მისი ყვავილობა, იელი, ეს არის ერთ-ერთი ყვავილი, რომელიც ხარობს, ლოტოსი. ბაღის სტრუქტურა რომ ნახოთ, ეს არის ძირითადად შედგება ბილიკის, პავილიონის, ხიდისაგან, და ეს რო და ძირითადად დავყოთ ეს ნაწილებად, ძირითადად ნაწილები არის შესასვლელი, რომელსაც აქვს მთვარის ფორმა, და მთვარის ფორმა ეს მიმართული არის ინისა და იანის ერთობისკენ. მთვარის ფორმა ეს არის მარადიულობის სიმბოლო, რაც ფენშუიდან მომდინარეობს ჩინურ ფილოსოფიაში, და ძირითადად ამ შემთხვევაში ძალიან ხშირად საქორწილო რიტუალებს აწერებენ ჩინელები ამ გვალ შემოსასვლელში და მიაჩნიათ, რომ ამით გარკვეულწილად მარადიულობის სიმბოლო, რადგან არის ეს წყვილი მამარადიულ ბედნიერებას მიაღწევენ. გვაქვს აგრეთვე სხვადასხვა სალონი, ანუ არის სალონები, სადაც ხდება ჩაი, ანუ ჩინეთში და ჩაის ძალიან დიდი დატვირთვა ქონდა და სადაც ჩაი ცერემონიალი ეწყობა. გვაქვს პავილიონები, სადაც ძალიან ხშირად გაშენებული არის მხოლოდ მცენარეები, და ამას უწოდებენ ეგრეთ წოდებულ წყლისპირა კიოსკებს, სადაც აცილობენ სხვადასხვა მცენარეები, რომელსაც შეიძლება სპეციფიკური მოვლა იყოს მოთავსებული ამ კიოსკებში. გვაქვს განსხვავებული ხიდები, აგრეთვე არის სართულებიანი პავილიონები, პაგოდები, რომელზეც სოფო გვესაუბრება მოგვიანებით ბაღების დაყოფის დროს, და არის მნიშვნელოვანი კედელი, რითაც ისინი საზღვრავენ ამ ბაღებს. აი, ეს არის ის მგვარი შემოსასვლელი, რომელზეც ვამბობდი, და ეს ხიდი. ზოგადად ბაღები იყოფა სამ ნაწილად, ესენია: კერძო ბაღები, სამეფო ბაღები და სასულიერო დანიშნულების ბაღები, რომელშიც მოთავსებულია პაგოდები. ისე არის პაგოდა განთავსებული ბაღის ცენტრში, რომ ნებისმიერ დანაყოფში მყოფ ადამიანს უნდა შეეძლოს მისი კარგად დანახვა, და ესე ახლა თითქოს ის არის მის გვერდით, და სასულიერო ღვთისმსახურების შესრულების დროსაც საკმაოდ დიდი მნიშვნელობა აქვს. კერძო ბაღები ერთ-ერთი ყველაზე განთავსებული
სოციალური სახე არის ბაღების, რომელსაც ჩინეთში დღესაც მრავლად შეხვდებით, განსაკუთრებით ორ ქალაქში, ეს არის ხანჯოუ და სუჯოუ. ეს ბაღი ამ ბაღების ისტორია იწყება დაახლოებით ძველი წელთაღრიცხვის მეოთხე საუკუნიდან, როდესაც ვაჭრები ყოფილი სამხედრო მოღვაწეები და მაღალი საზოგადოებრივი ფენის წარმომადგენლები საკუთარ სახლებში აკეთებდნენ ასეთ ბაღებს და ჩვეულებრივ მოქალაქეებსაც ჰქონდათ იმის საშუალება, რათა იქ მისულიყვნენ, დაესვენათ და მთელ დღე გაეტარებინათ სასიამოვნო გარემოცვაში. როგორც იაკი მახსენა, ყველაფერი ბაღში იყო მოწყობილი ფენშუის მიხედვით, რაც ხელს უწყობდა ჰარმონიულ და სასიამოვნო ატმოსფეროს. ძალიან საინტერესო არის ასევე ესეთი ჩინური გამოთქმა არსებობს, რომ 14 საშია, ხოლო მიწაზე სუჯოუ და ხანჯოუა. თუ ეწვევით ამ ქალაქებს, აუცილებლად ნახავთ ამ ბაღების სილამაზეს, არსებობს ასევე ძველი ჩანახატებიც, სადაც ძალიან კარგად არის აღწერილი ბაღების თავდაპირველი მდგომარეობა და დღესაც ცდილობენ, რომ სწორედ ესე მოაწყონ ეს ბაღები, რომ გავდეს ძველს. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის სამეფო ბაღები, რომელთა ისტორია ჯერ კიდევ შანის ეპოქიდან იწყება. ეს თქვენ აქ სურათზე ხედავთ მარცხნივ ზაფხულის იმპერატორის ზაფხულის სასახლეს, რომლის გარშემოც არის უამაზესი ბაღი და ჩინელები ასე ამბობენ, რომ ეს უნდა იყოს პატარა სამყარო იმპერატორისათვის. არსებობს ესეთი ჩინური გამოთქმა. აქაც რა თქმა უნდა ყველაფერი მოწყობილი არის ფენშუის მიხედვით და რაც ეხება ბაღების დღევანდელ დანიშნულებას, დღესაც ჩინეთში ძალიან პოპულარული არის ბაღების გაშენება. ჩინეთის მცხოვრები თუ ტურისტები მუდმივად მიდიან იქ, ჰარმონიულ ატმოსფეროში ატარებენ მთელ დღეს და იღებენ თავისთვის სასიამოვნო ემოციებით იტვირთებიან, რადგან ყველაფერი მოწყობილი არის ჰარმონიულად. ჩინური საზოგადოება და სოციალური ურთიერთობები ჩინეთში. იმიტომ რომ მე პირადად ან სუბიექტურად ესე მიმაჩნია, რომ როდესაც ის პროცესს ახალ ქვეყანას ეცნობი, ყოველთვის აი ყველა საინტერესო მომენტი არის საზოგადოებაში, ანუ საზოგადოებრივი თავისებურებები როგორია ამ ქვეყანაში და ჩინეს ნამდვილად გააჩნია, ანუ თავისებურებები ბლომად და შევეცდები, რომ ჩემ პრეზენტაციის ფასებში ვისაუბრო ამაზე. ხო, პირველი რაც დასავლური სამყაროს წარმომადგენლებს გვახსენება ხოლმე ჩინეთზე და ჩინურ საზოგადოებაზე, ანუ ასოციაციურად ეს არის ის, რომ ჩინელები არიან ძალიან ტრადიციულები და კონსერვატორები და რასაც ჩინეთიდან ბრუნდებიან თავიანთ ქვეყნებში ადამიანები, პირველი კითხვა ან შემდგომ მეორე კითხვა ამის შემდეგ რაც როგორ ხმარობს ხირებს ამის შემდეგ კითხვა იყოს ეგეთი, ნამდვილად არიან თუ არა ჩინელები ასეთი ტრადიციულები ან კონსერვატორები. ამ კითხვაზე პასუხი ერთმნიშვნელოვანი შეიძლება იყოს დადებითი, ანუ ისინი ნამდვილად არიან ტრადიციულები და კონსერვატორები, თუმცა როდესაც ვაუბრებთ ჩინეთზე ორივე სიტყვაში, ანუ უნდა განსაზღვროთ, რომ არ იყოს არანაირი, ვთქვათ, უარყო კონტექსტი, რაც შეიძლება ამ სიტყვას თანახმდეს, რადგან ჩინელებისთვის კონსერვატორიზმი, ანუ კონსერვატორიზმი და ტრადიციულობა არის პროგრესის პარალელური ცნებები და თვლიან, რომ ანუ ეს საზოგადოების განვითარებას ძალიან უწყობს ხელს. იმისთვის, რომ ჩემი პრეზენტაციაში ჩამოთვლილი ეთნოფსიქოლოგიური თავისებურებები კარგად გავიგოთ, ძალიან მნიშვნელოვანია ერთი ფაქტის განსაზღვრა თავიდანვე. ჩინელები არ არიან რელიგიურები, ეს ალბათ იცით, ხო, ამიტომ მათგან ისინი არიან უფრო ფილოსოფიური დოქტრინების მიმდევრები, ანუ ფილოსოფიური საზოგადოება არის, რომელსაც ძალიან სჯერა კონფუციანიზმის, ანუ კონფუციის იდეების და პრინციპების, ასევე არის დაოსიზმი გავრცელებული, მაგრამ ანუ ყველაზე მნიშვნელოვანი გავლენა, რასაც ანუ მე დღეს გავამოყურებ, ეს არის კონფუციანალობა და მისი გავლენა ჩინური საზოგადოების საზრუნებაზე, ესე ვთქვათ. და მოკლედ
მოკლედ რომ აქ მოყვეან რა არის კონფუციანობის მთავარი პრინციპი, რომაც ანუ თქვა მნიშვნელოვანი დაჩარჩება გაუგებას, ეს არის ის, რომ კონფუციუმ თქვა, რომ საზოგადოება უნდა იყოს იერარქიული. ანუ საზოგადოებაში უნდა იყოს სოციალური საფეხურები, არავითარ შემთხვევაში კასტები, და ადამიანების დაყოფა მათი წარმომავლობის მიხედვით, არამედ საზოგადოების დაყოფა მათი სულიერი მდგომარეობის მიხედვით, ესე ვთქვა. Და დღემდე ჩინური საზოგადოება მკაცრად იერარქიული არის. ხუთი მთავარი პრინციპი არსებობს ურთიერთობებში ჩინეთში. ეს არის მართველი და მისი თანაშემწე, ესე ვთქვა. Мама და შვილი, უფროსი ძმა და უმცროსი ძმა, ქმარი და ცოლი და მეგობარი და მეგობარი, ანუ მეგობრების ურთიერთობები. Социальный статус есть მნიშვნელობა ამ ყველაფერთან გამომდინარე. კონფუციუსი მიაჩნდა, რომ ადამიანი სრულად უნდა იეზრებოდეს თავის სოციალურ სტატუსს და იქცეოდეს ამ სტატუსის შესაბამისად და არა ისე, როგორც მას სურს, რომ მოიქცეს. ამიტომ ჩინეთში ჩასულ ადამიანებს ხშირად განცდა, რომ ჩინელები არიან, ასე ვთქვათ, არ არიან ისეთი ღია, როგორც თქვა დასავლური საზოგადოება. ეს არის სწორედ კონფუციანელობის ასე ვთქვათ, დამსახურება, ანუ ის ავალდებულებს საზოგადოებას, რომ თავისი სოციალური სტატუსის შესაბამისად მოიქცეს და იყოს ვთქვათ ყოველთვის ამ თვალსაზრისით ფორმაში. ხო, ასე მნიშვნელოვანი, რაც კონფუციანობის გავლენი ჩინურ საზოგადოებაში ჩამოყალიბდა, ეს არის კოლექტივიზმი. ანუ დასავლური სამყარო და დასავლური ცივილიზაცია არის ძალიან ინდივიდუალისტური, ხო? ანუ ის ეხმარება ახალისებს, ანუ ინდივიდების განვითარებას. ჩინურ საზოგადოებაში ეს ასე არ არის. ჩინეთში მიაჩნიეს, რომ კოლექტივიზმი არის გაცილებით უფრო კარგი ფორმა საზოგადოებისთვის, რადგან ასე შეიძლება თავიდან იქნას აცილებული ბევრი ექსტრემალური, ვთქვათ, ან ბევრი უკიდურესობა, ვთქვათ, და უფრო ეფექტიანი შედეგის მომდენი არის საზოგადოების მიერ დასახული მიზნების მისაღწევად. Да, კონფუციუსი ძალიან საინტერესო ფრაზა თქვა, გაზმოთარგმნა ახლა რამდენი ქართულად კარგაჩხარს არის, მაგრამ ესეა. რაც არ უნდა კაშკაშა იყოს მისის ერთი სხივი, ის ვერ განაგებს მთელ სახლს. ეს მას ნიშნავს, რომ საზოგადოების დაყოფა, ჯგუფება და კოლექტივობა, ესე ვთქვათ, უფრო გაცილებით ეფექტური არის, ვიდრე ვთქვათ ინდივიდების ინდივიდუალურად რაღაც მიზნისკენ სვლა. თუმცა ეს ყველაფერი იცვლება ნელ-ნელა ჩინეთში. ყველა ის პრინციპი და თავისებურება, რასაც ახლა მე ვსაუბრობ, უნდა ვიგულისხმოთ, რომ ეს ყველაფერი განიცდის დასავლეთის გავლენას თავისთავად. თუმცა, ანუ დღემდე შემორჩენს თავისებურებს და მუშაობ ამ შემთხვევაში ხაზს. რაც შეეხება კოლექტივიზმის ცვლილებას დასავლეთის გავლენით, ანუ ინდივიდუალიზმი აქაც ნელ-ნელა მოდის წინა პლანზე. თუმცა ჩინელებისთვის დღემდე დიდ უხერხულობას წარმოადგენს საკუთარ თავზე საუბარი, საკუთარი უპირატესობებისთვის ხაზგასმა და განსაკუთრებით ამაში ვინმეს დაჯერება. ძალიან ჩვეულებრივი ამბავია ხო ჩვენთვის დღეს, როცა ვთქვათ დასაუბრებებზე მივდივართ ან სადმე ვაგზავნით რაღაც ჩვენს მონაცემებს, იქ აღვნიშნავთ ხოლმე ჩვენს კარგ დადებით მხარეებს და ვთქვათ რაში ვართ კარგები, ხო? ეს ჩინეთში ცოტა ისეთი უხერხული თემა არის, ანუ ძალიან არსეულად ხო ყველაფრის კეთება, თუმცა ნელ-ნელა უწევთ რა თქმა უნდა. Да. Ха, Александром Трагадево. Давасфуро перед რაღაცას, რომ კოლექტივიზმმა თავისთავად და კონფუციანობის სხვა პრინციპებმა ხალხი შეუწყო იმას, რომ ჩინეთში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ურთიერთობებს, ანუ სოციალურ ურთიერთობებს. ჩინეთში არის ყველაზე მეტად გამართლებული ფრაზა, ფულს არ აქვს იმდენი მნიშვნელობა, რამდენიც ნაცნობობას, ესე ვთქვათ. Радган ესეთი ნაცნობების წყალობით დღემდე ხდება ხოლმე ბევრი რაღაცებს მიჩქმალა შეიძლება რაღაცების თქო წინაპლანზე არ წამოწევა. ეს რომ იცვლება, ამის დამადასტურებელი ფაქტი იყო ერთ-ერთი ძალიან ცნობილი სკანდალი, რომელსაც ქვია განგის სკანდალი, ერთ-ერთ პროვინციაში მოხდა. თვალმა ახალგაზრდამ თავის უნივერსიტეტის ეზოში დაიწყო მანქანაციარული და ნუ სიარული არა, მანქანის მართავა და მოკლედ არაფერზე მდგომარეობაში და შეიძლება ორი უნივერსიტეტელი, ორი გოგონა და რაც ეს პოლიციელები მივიდნენ, მან დაიწყო ყვირილი, რომ არ ვერაფერს მიზამთ, იმიტომ რომ მამაჩემი არის განგი, მისი გვარი არის ესეთი. თუმცა ანუ ინტერნეტის ყოველდღიური ინფორმაციამ გაჟონა და საზოგადოების გამოხმაურება ყო ძალიან დიდი და მოითხოვეს ამ ადამიანის დასჯა, ის დაისაჯა, 6 წელი მიესაჯა. სხვა შემთხვევაში ალბათ რამდენიმე წლის წინ ეს ესე არ იქნებოდა, ანუ ეს ყოველდღიური დაიმალებოდა. ზეგან ჩამოთვალე კონფუციანობის ხუთი პრინციპი, ხო?
იქიდან სამი ეწყობა ოჯახს. Mamisa და შვილის, თორისა და ქმრის, უფროსი ძმისა და უმცროსი ძმის ურთიერთობას. Zogaret ოჯახი და ნათესაური კავშირები ჩინეთისთვის და ჩინელებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმდენად მნიშვნელოვანი რომ დავთმო ყველაფერს ძალიან დიდი დრო და ყურადღება, ისე მაგალითად თუ ავიღებ დასავლურ კულტურას, სადაც ყველა ბიძაშვილი, დეიდაშვილი, მამიდაშვილი არის სიტყვა ქაზინ, ხო? მოხსენიებული. ჩვენთან დეიდაშვილი, მამიდაშვილი და ბიძაშვილი არის განსაზღვრული, თუმცა ჩინეთში დედის მხრიდან ბიძაშვილი, უფროსი ძმის შვილი, დედის მხრიდან ბიძაშვილი, უმცროსი ძმის შვილი და ასე მამის მხრიდან ბიძაშვილი, დეიდაშვილი, მამიდაშვილი, ეს ყველაფერი ცალ-ცალკე იეროგლიფებით აღნიშნული, ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ენამ დაუთმო ყველაფერს ძალიან დიდი ყურადღება, ხო? თავისთავად. Ხო, და ძალიან საინტერესო, რომ იერარქია არსებობს ოჯახში, ანუ სუბორდინაციული ურთიერთობები, რა თქმა უნდა, დედასა და შვილ შორის, მამასა და შვილ შორის, უფროსი ძმისა და უფროსი უმცროსი დას შორის და ასე შემდეგ, თუმცა მათი ურთიერთობები, აი საქართველოს მსგავსად, არის ძალიან ახლო და მყარი, ასე ვთქვათ. ძველ ჩინეთში დანაშაულიც კი გადადიოდა, თუ ერთი ოჯახის ერთი წევრი ჩაიდანდა დანაშაულს, ის შემდეგ მასზე პასუხს აგებდა, ასე ვთქვათ, მთელი ოჯახი და დღეს ხუმრობენ ხოლმე, რომ ეს ყველაფერი დღევანდელ დღეს ესე გამოიხატება, რომ თუ ჩინელი ბიჭი ცოლად მოიყვანს ამერიკელ გოგონას, მთელი ოჯახი მიდის ამერიკაში. ანუ ესე ხუმრობენ, იმიტომ რომ ამერიკა მათთვის არის ძალიან ცივი ქვეყანა, ესე ვთქვათ. ხო, ოჯახურ ურთიერთობებთან ერთად აქვე აღნიშნავ ჩინელების განსაკუთრებულ პატივისცემას და დამოკიდებულებას მოხუცებისადმი. დასავლური კულტურა და დასავლური ცივილიზაცია უფრო არის ახალგაზრდებზე კონცენტრირებული ცივილიზაცია, ხო? აქ ნაკლებად ექცევა ყურადღება შუა ხნის ან მოხუც ადამიანებს. ჩინეთში ესეც არ არის. ჩინეთში პირიქით, ანუ მოხუც ადამიანებს ექცევა ძალიან დიდი ყურადღება მათი რჩევების, მათი გამოცდილების გაზიარება და გათვალისწინება ახალგაზრდებისთვის არის ძალიან დიდი პატივი. და დღეს იცით ალბათ, რომ ჩინეთში შეფარდებით, ანუ მოხუცი უფრო მეტია ვიდრე ახალგაზრდა და ახალგაზრდებს უწევთ საპენსიო სისტემის, ესე ვთქვათ, შენახვა, ხო? ანუ მათი გამომუშავებული ფულით უხდიან შემდეგ მოხუცებს. და ჩინეთის, ანუ ადამიანების რაოდენობას თუ წარმოვიდგენთ და გავითვალისწინებთ, ეს ძალიან დიდი ტვირთი ახალგაზრდებისთვის, თუმცა ჩინეთში არ არსებობს, რომ ეს მინიმუმ აღნიშნოს, ამას მინიმუმ ხაზი გაუსვას და მით უმეტეს ამაზე მინიმუმ დაიწუნოს, როგორც ეს შეიძლება სხვა ნებისმიერ ქვეყანაში მოხდეს. ამის მიუხედავად, ხშირად ჩინეთში ჩასულ უცხოელებს უჩნდებათ ხოლმე წარმოდგენა, რომ ჩინელები არც ისე გულღი არ, როგორ თქვა, ხალხი არის. ანუ ამერიკული საზოგადოება არის ესეთი, რომ ეს ქუჩაში გადიან, ისინი მომღიმარი სახით ხდებიან ხოლმე, ხო, ერთმანეთში. ამერიკელი, როცა ჩადის ჩინეთში, ნუ ქართული არ არის, მაგრამ ქართულებს მოგუშური სახელი დაუდევარ ზირთან. ამერიკელი, როცა ჩადის ჩინეთში და თქვა გაივლის ქუჩაში გამიმოვლის სახით, მათ არავინ არ გაუღიმებს საპასუხოდ და ეს იწვევს ხოლმე თავიდან დაბნელობას. თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩინური საზოგადოება არის უხეში ან უზრდები, ან არ ვიცი. არა, ეს არის გამოწვევის გამო, რომ ჩინეთში არსებობს მკვეთრად გამოხატული, ნუ ქართულად არის, რომ in and out groups, ანუ შიდა და გარე ზონები, ესე დავარქვათ, ხო? ანუ ნაცნობობის შიდა ზონა, რომელსაც შენ კარგად იცნობ, რომელსაც ზრუნავ და რომელსაც პასუხისმგებლობასაც იღებ, და არსებობს out groups, რომელსაც შენ არ იცნობ, არ ეხები და არ გეხები ამ ადამიანები. და კონფუციუსი მიიჩნევდა, რომ ასეთი სტრუქტურა საზოგადოებისთვის არის ძალიან კაი, სადაც განსაზღვრული არის გარე ზონა, შიდა ზონა, სადაც ყველა მისის თავის საქმე, ესე ვთქვათ. და ანუ არ ხდება რაღაცების აღრევა. ანუ თუ ვთქვათ ჩინეთში დაინახეთ, რომ ვიღაც წაიქცა, მაგრამ წაქცეულს ყველაფერი დიდი და არ მიაქცია, ესეც არ ნიშნავს მაინდამაინც, რომ ანუ უხეშობის ან უზრდელობის გამო არ მიაქცია, ეს არის ეთნოფსიქოლოგიური მომენტი. ეს სორი, ძალიან საინტერესო თემა ალბათ. და ცოტა სახალისო. სიყვარული ჩინურად. ხო, როგორ ხდება? ცოტა გავს საქართველოს ხათი შორის. ანუ საინტერესო სტატისტიკა წავიკითხე ამ პრეზენტაციას, როცა ვაკეთებდი, რომ ჩინეთში დაქორწინებულთა და ან შეყვარებულთა წყვილების მოკლედ დიდი უმრავლესობა არის ან კლასელი, ან კურსელი. და რატო ხდება ახლა ეს? ჩინეთში ბავშვები მოკლედ ცხოვრების პრესინგს განიცდიან 6 წლის ასაკიდან. გამიმდინარე იქიდან, რომ მილიარდ ნახევარ ადამიანში უწევს ამ ხალხს შემდეგ ცხოვრება, იმისთვის რომ ადგილი დაიმკვიდრონ მომავალში, ანუ
ექვსი წლის ასაკიდან ბავშვები დილიდან დაღამებამდე ასე ვთქვათ არიან ან სკოლაში, ან აქვთ კერძო გაკვეთილები, ანუ მათთვის თავისუფალი დრო, როგორც ესე არ არსებობს. შესაბამისად, გოგო და ბიჭი სათქდება ერთმანეთს, ხდება ან სკოლაში, ან უნივერსიტეტში, ხო? და ესეთი საინტერესო ფაქტი არსებობს ამ შემთხვევაში. როდესაც გოგო, ну, მოკლედ, ჩინური საზოგადოება, ზოგადად მორცხვე საზოგადოება. Magram, trece speech ta Gogo smadze ertmaneti khome, inicieratori qovotis aris ratomots Gogo, aritsen. Gogo una anishno speech, rom asaps uplevo, tskvat daitsqos, ravits ragats mokhidlos es Gogo. So, trece speech daitan, khoebs ese tskvat shestavazebs Gogos paemas. Tu es Gogo amits datemda paemas, se ese tskvat. Pirl paemani aris ambijis gaship, ra ese tskvat. Rat e tmoba imas rom gaigos es biçi randomet sarpiani knari ikneba randomat aqs mas ojexa shenakhis munari absolutot naqavi konde saxli da qavis mankana es pirovari eseti moglet tu meore parimani ar shedga es imas nishnavs rom biçi arari germzat rom tu meore parimani shedga es nishnavs rom biçma es gamotsda es vtkat chaabara da gogo mas uga ganikhlos potentsiur meugle მესამე პაემანი უკვე ნიშნავს, რომ ისინი სერიოზულ ურთიერთობაში არიან ერთმანეთთან და მესამე პაემის შემდეგ ბიჭიც და გოგოც საუბარს თავის ყოველ შესახებ იწყებენ უკვე თავის ოჯახებში და სამეგობრო წრეებში. იქ ესე არ ხდება სხვათა შორის, რომ ბიჭს როდესაც მოეწონება გოგო, მაგალითად საქართველოში, ხო? გოგოებიც საუბრობთ ხოლმე ჩვენს სამეგობროში ბიჭზე და ბიჭებიც საუბრობენ ხოლმე გოგოზე, ხო? არ აქვს მნიშვნელობა დიდი დაინტერესება არც უნდაც. ჩინეთში თუ საუბარს იწყებენ, ეს უკვე ნიშნავს, რომ ისინი ერთმანეთზე ფიქრობენ როგორც მომავალ მეუღლეებზე, ანუ მომავალ ცოლზე და მომავალ ქმარზე. ეს სახელის სურათი, ესე დადიან ხოლმე ჩინელი ცხოვრები, ანუ ერთმერი დასაცმელია. რა გადავიდე ისევ, ანუ საზოგადოების თავისებურებებზე. ერთი რაც აუცილებლად უნდა აღვნიშნო ალბათ ამ პრეზენტაციაში არის ის, რომ ჩინური საზოგადოება ძალიან დიდ ყურადღებას აქცევს ზომიერებას. ზომიერება, ჩინელები მიიჩნევენ, რომ ზომიერება არის ზოგადად ყველანაირი წარმატების საწინდარი, ასე ვთქვათ. ისინი არ ემხრობიან არც დასავლური კულტურის გაგებას, ვთქვათ, არც ანუ მატერიალიზმს, როგორც ვთქვათ, დასავლური კულტურა უყურებს ამ ყველაფერს, არც ამას არ ეთანხმება ძალიან. და არც ვთქვათ იმას, რომ ყველაფერზე უარი უნდა ვთქვათ და ანუ ცხოვრებისგან სიამოვნება უნდა მივიღოთ რაც შეიძლება ნაკლები. ისინი თვლიან, რომ უნდა იყოს სადღაც ცენტრში, შუაში და ეცადო, რომ არ გადაიხარო რომელიმე უკიდურეს სოფისკენ. და ყველაფერი რაც არის ცალმხრივი და გადაჭარბებული ჩინეთისთვის არის იმთავითვე მიუღებელი. ამით შეიძლება აიხსნას ვთქვათ ისიც, რომ რელიგიებმა ჩინეთში ვერპოვა გავრცელების დიდი ვთქვათ ნიადაგი, ანუ არ უყვართ ჩინელებს რაღაც ექსტრემალური დამოკიდებულებები, ზოგადად საკითხების თემებზე. და ისინი თვლიან, რომ თუ დავიცავთ ზომიერების პრინციპს და თუ იქნებით ყველაფერში ზომიერები, მივაღწევთ ჰარმონიას. და ჰარმონიას ეს არის ჩინური საზოგადოებისთვის უნიშნულოვანესი პრინციპი. ანუ ის ზოგადად სახელმწიფოებრივი მიზანიც არის ის, რომ საზოგადოება ამყოფოს ჰარმონიაში ერთმანეთთან და თქვათ იგივე რაც ვახსენე კოლექტივის ამას ემსახურება. და მეორე, ადამიანები თვითონ ცდილობენ ჰარმონიის მიღწევას ერთმანეთში. ხშირად ანუ ჩინეთის პოლიტიკას როცა აკრიტიკებენ ხოლმე, როცა ანუ ამბობენ, რომ სოციალიზმი ადამიანებს თქვათ, ანუ აი ცნობებს რაღაც ერთი იდეის გარშემო გაერთიანებას, ეს ისე არ არის, ანუ უნდა გავიხსენოთ ხოლმე ჰარმონიის პრინციპით. ჩინეთი ცდილობს, რომ 56 ეროვნული უმცირესობა მათთვის მისაღები იდეის გარშემო გაერთიანოს და აცხოვროს ეს ადამიანები, ესე ვთქვათ, ჰარმონიაში. და ბავშვმა უკვე ახსენეს აქ ფენშვეი, რაც ჰარმონიას როცა ვახსენებ ჩინეთთან მიმართებაში, ალბათ ყველას მოგდით ხოლმე თავში ეს ფენშვეის პრინციპი, ანუ ეს არის, როდესაც ადამიანები ყოველდღიურ ცხოვრებაში თვითონ ცდილობენ და ამკვიდრონ მათ გარშემო ჰარმონიული, ესე ვთქვათ, გარემო. და განსაკუთრებით დღეს, როდესაც სტრესი ძალიან დიდი არის ჩინელებისთვის, ანუ ცდილობენ, რომ ეს პრინციპი შეინარჩუნონ. სახის შენარჩუნების კულტი, ან შეიძლება უწოდოთ ამას იმიჯის კულტი ჩინეთში. ჩვენთვისაც ქართველებისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია სახის შენარჩუნება პრინციპში, ანუ ყველაფერს ვაკეთებ ხოლმე იმისთვის, რომ თავი კარგად წარმოვაჩინოთ. მაგრამ ჩინეთში ეს არის ძალიან ესეთი კულტურული მახასიათებელი ამ ხალხის და ჩვენთან თუ რა ვიცი რომელიც ყოვით, მაგრამ მარიაჟი ყოველთვის, ანუ ამას ამ კუთხით არ აკეთებ ხოლმე. ეს არის მათი აბსოლუტურად შინაგანი ესეთი
გამოძახილი, რომ საზოგადოებაში ყოველთვის დაემკვიდრონ რეჩელებას საუკეთესო მხარეა ჩვენ თავიანთი თავის. ეს კულტი არსებობს უძველესი დროიდან და დღემდე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კულტურული თავისებურება არის. Ძალიან საინტერესო ფაქტი არის, მაგალითად, დღევანდელ დღეს თუ ავიღებთ აი გასართობი გადაცემები, რაც არის ჩვენთან, აი მაგალითად ამერიკული რაღაც გადაცემების მოდელები, ხო? Როგორც წესი ჩვენთან დასავლურ კულტურებში დიდი ყურადღება ექცევა გამარჯვებულს, ანუ გამარჯვებულ ადამიანს. Change პირიქით. Დიდი ყურადღება ექცევა დამარცხებულ ადამიანს, ანუ ითვლება, რომ იმ ადამიანმა განიცადა ტრაგედია, ესე ვთქვათ. Ამიტომ მთელი ერი, ესე ვთქვათ, ცდილობს გაამხნევოს საჩუქრების ყოველთვის, ანუ არც სიმდენად ნაკლები არის, ვთქვათ, ანუ გამარჯვებული და დამარცხებული საჩუქარი, სადღაც საჩუქრომ დააყოთ ერთნაირ საჩუქრებს ყოველდღე ხოლმე. Და კონფუცის აქვს ეს გამონათქვამი, რომ ღირსეული ადამიანი არ დასცინის სხვების წარუმატებლობებს, ის ამხნევებს სხვების კარგ საქციებს, მოკლედ ამხნევებს და მფარს უჭერს მას გააკეთოს რაც შეიძლება მეტი კარგი საქციე. ხო, ანუ პრინციპში ალბათ სულ ეს იყო რაც შემეცნო მეთქვა, მოკლედ. კონფუციმ, რომელსაც ყავდა 3000-მდე მოსწავლე, შემოიღო ახალი დისციპლინა, ლოზუნგის სახით იგი ჟღერდა No Child Left Behind, რითიც მან შეძლო არსებული საგანმანათლებლო მონოპოლიის დამსვლელა და ამ სფეროში ახალ აქტივების განვითარებას ჩაუყარა საფუძველი. უკვე ხანის დინასტიას იმპერატორი უდის ინიციატივით ჩამოყალიბდა პირველი ადგილობრივი საგანმანათლებლო სისტემა. სუის დინასტიის და თანის დინასტიის იმპერატორებმა პირველი სასკოლო სისტემები ჩამოყალიბეს. ეს იყო ხედავთ ალბათ 618-97 წლებიან ძალიან ადრეულ ჩინეთში. სუნის დინასტიაში კი მის გარდა რომ ბევრი კერძო სკოლები გაიხსნა, უკვე საუნივერსიტეტო 4 კომპლექსი ჩამოყალიბდა. მინის და ცინის დინასტიებს ფედერალური პროგრამის პერიოდს უწოდებდნენ, რადგან ოფიციალური ჩიხსო განაგებდა განათლების მთელ სისტემას და ერთგვარად მონოპოლი გახდა იგი მონოპოლიას ამხარეშ. მიუხედავად ყველაფრისა ისტორიას, ჩინეთს ახალგაზრდული წარსული დაუბრუნდა, შეეხება ახალ ეპოქას, მას შემდეგ რაც ქვეყანამ საზღვრები ფართოდ გაუღო მსოფლიოს, ქვეყანა შევიდა სწრაფად განვითარების ეპოქაში. ასახვა ყველა ამ საგანმანათლებლო სტრუქტურის განვითარებაზე. ჩინეთის განათლების სისტემა ყველაზე დიდი სტრუქტურაა მთელ მსოფლიოში. 2012 წლის ინგლისის მონაცემებით 9.15 მილიონი სტუდენტმა აიღო გაოკაოს სერტიფიკატი, ანუ ეს არის ტესტი, რომელსაც ამ სწავლები გადადიან საუნივერსიტეტო, ანუ უმაღლესი განათლების მისაღებად ამ ტესტს გადადიან. საერთოდ ქვეყნის მუშაკის 4% მოდის განათლებაზე ჩინეთში. 1996 წელს ჩინეთის სახელმწიფომ პირველად მიიღო გადაწყვეტილება და გამოსცა კანონი, რომლის მიხედვითაც ნებისმიერმა ჩინელმა 9 წლიანი სასწავლო კურსი უნდა გაიაროს.
Dreptul de canalizare este un ministru snobii, Da,
ბავშვები თვითონაც ძალიან მოტივირებულები არიან. დამთავრებს სწავლის დამთავრების შემდეგ, რომელიც დაახლოებით პირველ ან ორ საათზე მთავრდება, რომელიც დილით 8 საათიდან იწყებენ სწავლას. შემდეგ აი სპეციალისტ სკოლებიდან ჩინეთის ქუჩებში, ბაღებში, სხედან და ერთად ან ერთმანეთს ეხმარებიან და ისე ცდილობენ თავიანთი დავალებების შესრულებას. კოლექტიური მუშაობა მათ უაშვილებთ ალბათ საქმესაც და თან კარგ შედეგსაც აღწევენ. შემდეგ ეს არის საშუალო განათლება. მისაღებად ამ განათლების მისაღებად შემდეგ ეტაპზე გაცხადოთ, რომ სპეციალური გამოცდის ჩაბარება არ ჭირდებათ. თუმცა არსებობს რაღაც სტანდარტები, რომელსაც მოსწავლეები უნდა აკმაყოფილონ. არსებობს მათემატიკური ტესტი, რომლის ჩაბარების შემთხვევაში და კარგი ფულის მიღების შემთხვევაში მათ ეძლევა საშუალება, რომ შედარებით უფრო კარგ უნივერსიტეტში სასწავლებლებში გააგრძელონ განათლების მიღება. ამასაკის ბავშვებს ნამდვილად არ აქვს დრო ჩინეთში სათამაშოდ ან დასასვენებლად. ეს სწავლების დონე შედარებით რთულია, თითქმის იგივე საგნებს სწავლობენ რაც წინა დონეზე, უბრალოდ უფრო გართულებული სახით, ემატებათ ქიმია, ფიზიკა და ბიოლოგია. უფრო მაღალი ხარისხი დაგვა ამ ეტაპიდან გადასასვლელად ჩინეთის შინაგრებს აქვს სპეციალური გამოცდები და ყველაზე მეტად დამთხოვნელი ეს პერიოდია მათთვის, რადგან ბევრი ჩინეთის სტუდენტების ბედი წყდება ამ ზონის შემდეგ, რადგანაც ან გახდებიან ისინი უნივერსიტეტის სტუდენტები, ან ვერა, ხო? ან კონკურენციის გამო მათ მეტად ძალიან დიდი შანსი. ამასთან შემდეგ ეს უკვე არის უმაღლესი განათლება და ძალიან საინტერესოა უნივერსიტეტის უნივერსიტეტო ცხოვრება ჩინეთში. მეც ხობრ და მინახავს. საინტერესოა იმით, რომ დილით მოსწავლეები 8 საათზე გადიან სახლიდან, 8 საათზე იწყებენ. იმის შემდეგ სხედან 4 საათის განმავლობაში რა თქმა უნდა მოგიხსენებათ, რომ ჩინეთში მის გამო, რომ დაიჭია ნამდვილად თუ კალპანტიკას, ძალიან დიდ კვეტოს აქცევენ ისინი კვების ხარის, კვების დონეს. ისინი კადეტიკობებიან, თუ ბავშვი ჯანმრთელია, ანუ მას უკვე შეძლებს და გვარად აქვს უნარი, რომ კარგად გასწავლოს. ამიტომ ეს საათები დრო ზუსტად არის განსაზღვრული, იმ როგორ და რა დროს უნდა იკვებოს. კვების შემდეგ უნივერსიტეტის მოსწავლეები, სტუდენტები ყველანი 99% დაახლოებით ბრუნდება ისევ უნივერსიტეტის კორპუსში, ბრუნდება ბიბლიოთეკაში და საღამოს 5-6 საათამდე ისინი მეცადინეობენ. რამდენადაც უცნაური არ უნდა იყოს, ეს ბავშვები აკეთებენ მაქსიმალურს იმისათვის, რომ მიაღწიან საუკეთესო შედეგს. Ну, шехтовит месяц. Я говорю, что мы могла ძალიან ბევრ შეხედულობა. Я имею в виду, что университетში ბავშვებმა უნდა ისწავლონ ყველა ეს დაზალექსი საგანი და კისრებულობა უნდა შეესრულონ. ამას გარდა ყოველი წლის ბოლოს მათ აქვს შეჯიბრი, სპორტული შეჯიბრები, რომელშიც მიღებული დიპლომი, თუ მიღებული თავსამსახურება, რაც კი ისინი შეძლებენ, ყველაფერი ეს ადგება შემდეგ მომავალ წელს ან სტუდენტის აღებაში, ან კიდევ უფრო უკეთესი უნივერსიტეტში ჩასაბარებლად და ასე შემდეგ. ძალიან მრავალფეროვანია ეს შეჯიბრება. ბავშვები ამისთვის რამოდენიმე თვით ადრე ემზადებიან და სხვათა შორის ძალიან კარგ შედეგებსაც აჩვენებენ. ან შეჯიბრება არის ძალიან მრავალფეროვანი და ბევრი სახით. ასევე იმის გარდა, რომ შეჯიბრება მათ აქვთ სპორტული, არსებობს მათი დონის შეფასების რამდენიმე კრიტერიუმიც, რომელთაც მათ ფასდება და ბავშვები ამ ტესტირებას, არის ტესტირება უფრო არის ის უფრო გამოსულ, ან სადაც თავიანთ თემებს წერენ და შემდეგ თემის საუნივერსიტეტო მასშტაბით ისინი ყველას წარუდგენენ ხოლმე, რა თქმა უნდა მასწავლებლების დახმარებით ხდება თემების შერჩევა და საუკეთესოდ ბავშვები ჯილდოვდებიან. აქვს პრაქტიკული სამუშაოებიც და ტექნიკის კვლევა ჩინეთის უნივერსიტეტები ძალიან გავითარებულია, აქტუალურია თანამედროვე უმაღლესი ტექნიკით. რაც შეეხება თვითონ კლასებს, ძალიან დიდი
კლასებიდან, რა თქმა უნდა, უამრავი ბავშვი სწავლობს ერთად ცალ უნივერსიტეტ კორპუსში და მოსწავლეები, ანუ ჩვენგან განსხვავებით, მერხები არის პროექტმანეჯერზე გადაბმული და არასაკითხავად ხედავთ, რომ ნამდვილად ტექნიკურად ძალიან მაღალგანზე არიან. Pe sana am zis că da, uite, dar mă gândeam că am venit să-i tweet, cam sfalul bas, cinul, da, da, saur, au bas șoris. Cam sfalul bas, ar trebui să fie diapa, o să-mi stau să te vii, fide, tau izu, o piti, erta de tirat, sad, sahniș, nu e holme, ci ne trebuie să le pucirat, ci ne trebuie tu probleme, dar ერთებიან მოსწავლეების განსწავლის განვითარების საკითხი. Უფრო მეტად პრობლემები ურჩევენ, სად ჩააბარონ, რაზე გააგრძელონ სწავლა და ნებას არ თავენ მშობლები, რომ მათ მიერ არჩეული მათი შვილების პროფესია შვილობა შეცვალონ. Უფრო მეტად ხდება, უფრო მეტად არის მშობლების გავლენა ბავშვებზე, ვიდრე დასავლეთში. Ანუ დასავლეთში ყურადღება ბავშვთა ბავშვების ფსიქიკურ ჯანმრთელობაზე, ემოციურ ურთიერთობებზე გახვილდება. რაც შეეხება ჩინეთს, ისეთ იქ უფრო პირიქით არიან. Ისინი უფრო ორიენტირებული არიან, რომ მათი შვილები უფრო საუკეთესო უნივერსიტეტებში სწავლობდნენ და არა იმას, რაც მათ სურთ. Თუმცა ესეც საინტერესოა იმის გამო, რომ კონკურენცია მიხელად იმდენად დიდია, რომ ალბათ რაც გინდა, შეიძლება იმ ფაკულტეტზე ძალიან დაფასებულები არიან, ძალიან დაფასებულები არიან მასწავლებლები თვითონ ჩინეთში, დასავლეთთან შედარებით. არსებობს ეროვნული დღესასწაულიც კი, ეს არის 29 სექტემბერი, როცა მოსწავლეები აღნიშნავენ მასწავლებლების დღეს. ჩინელი სტუდენტებისათვის მუშაობის ან სწავლის ეთიკის ფორმები არის ჩამოყალიბებული. Და ალბათ ამ ხელად ქვეყანაში, სადაც მართლაც მილიარდ ნახევარი ადამიანი ცხოვრობს, საჭირო რომ რაღაცით მაინც კონტროლდებოდეს ეს სფერო. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს ეთიკის მკაცრი ფორმები კიდევ ხელს უწყობს მათი განვითარების მაღალ დონეს. Კვლევის შედეგად ჩინელი მოსწავლეებს მათი მაღალი დაბალი ფონდების შესაძლებლობების მიხედვით არ ყოფენ ჯგუფებად, არ ხდება ესე, რომ ვიღაცას უფრო მეტი ფონდების შესაძლებლობა, ვიღაცას ნაკლები. ყველანი ერთად სწავლობენ და ჩინელების ხედვა არის ესეთი, რომ არ აქვს მნიშვნელობა ადამიანს შეუძლია, არ შეუძლია, იგი მას მიუნდომება აქვს, ან დიდძალისყებას ჩადებს, ყველაფერი შეიძლება მიაღწიოს. Ну, Америкис гарантების სისტემა შეიძლება აქვს ერთი დიდი პლუსი ის, რომ სოფლიოში ნებისმიერ მხრიდან ადამიანები, მოსწავლეები, სტუდენტები ცდილობენ, რომ ამ უნივერსიტეტებში მოხვდნენ. თუმცა ეს არაფერს არ უწყვეტს მდგომარეობას, ჩემი აზრით, იმიტომ, რომ ჩინეთის უნივერსიტეტები რეიტინგში უკვე საკმაოდ მაღალ დონეზეა. Ჩინეთის განათლების სისტემის შეიძლება ისე ითქვას, ერთ-ერთ ნაკოვანებად ჩაითვალოს ის, რომ ტესტირებაზე სხვარის გადალახვა, გადასალახიანო სხვარი არ შედარებით უფრო მაღალი. შესაბამისად კონკურენციის გამოც გასაკვირი არაფერია, თუმცა ეს ნამდვილად დღეს იწვევს ბავშვებში. მიუხედავად იმისა, რომ ამერიკელ სტუდენტებს სწავლისათვის მითითებული დრო ზუსტად იგივეა რამდენიც ჩინელებს, დასავლურ სამყაროს საერთოდ, ჩინელების დასწრების რაოდენობა, ანუ უფრო მეტად, უფრო ხშირად ბავშვები უნივერსიტეტებში ატარებენ დროს, ვიდრე დასავლური სამყაროს წარმომადგენლები სტუდენტები. Და კიდევ ერთი განსხვავება შეება სისტემაშია. ამერიკელების მათი ინტერესი, აი ეს დაწყება მახსენე, უფრო იმაშია, რომ პროფესიას ბავშვები დამოუკიდებლად შეჩერდნენ, დავალებებს უფრო დამოუკიდებლად ეძლევათ, ლექტორებისგან დამოუკიდებლად მათ შეუძლიათ უნდა შეძლონ ინფორმაციის მოყოლება. Და რაც შეეხება ჩინურ სამყაროს, იმ შედარებით უფრო პრეგატიულ მასწავლებელს აქვს ხელში, ანუ მასწავლებელთან გარანტიის, მასწავლებელი მოითხოვს და მოითხოვს შემდეგ სტუდენტებს ამას. ანუ ბავშვს უფრო ესაჭირო ევალება ტუტორიალების მონახვა და იმის დახვეწა, რაც არსებობს და არა რამე ინდივიდუალიზმის მხრივ გავრცელება. ანუ ინდივიდუალობის გამოვლინება უფრო ნაკლებად ხდება, ეს რაც ხელს უწყობს. განსხვავებაზეც მოგახსენეთ და რამოდენიმე სურათი ჩინელების დევიზია აუტ იუ სი სუ სი და ფუ სი. პირველი ეს არის სანს გაგვეთქვის მასწავლებელს.
საერთოდ განათლება აქტუალური თემაა და მინდა შევეხოთ. თქვენი აზრით ჩინეთში მათი რეფორმები დღესდღეობით რამდენად წარმატებულია და კარგი იქნებოდა თუ არა რომ საქართველოს გაეზიაროს მათი გამოცდილება. ანუ თუ წაადგება საქართველოს. ძალიან კარგი თქვა. ანუ ჩემ პრეზენტაციის დროსაც აღნიშნავდი, მიუხედავად იმისა რომ კონფერენცია ძალიან დიდია ამ ქვეყანაში და ამბობენ რომ თქოს ეს ეთიკის ფორმები რომლებიც რომლებსაც აწესებს განათლების სამინისტრო თითქოს და დიდ სტრესში აგდებს ბავშვებს, მაგრამ მიუთითებ რომ პირიქით გამართლებულია, იმიტომ რომ ის ადამიანი რომელიც გადალახავს დაწყებით სკოლას, გადალახავს საშუალო განათლების სკოლას, გადალახავს და ბოლოს ჩააბარებს უნივერსიტეტის სასწავლებელში. Indenat უკვე განათლებული, indenat ანუ უკვე საბოლოოდ ნაყოფი იღებს, ხო? ძალიან კარგი შედეგით არიან ეს ბავშვები და როგორც მრავალფეროვანი განათლება აქვს, შემოგვიდებით მხრივ უკვე ჩამოყალიბებულები არიან და ფიქრობ, რომ თითქმის თავის სფეროში მაქსიმალ 100%-ით, თუ არა 99%-ით მაინც არიან გაფიქსირებული, ასე რომ გამართლებულია ეს მიდგომა ჩემი აზრით. სულ წლებში არ იყო და ეხლა მოხდა ეს უნივერსიტეტი ფუტას საუკეთესო უნივერსიტეტი მსოფლიოს ფუტასა უნივერსიტეტში იყო მხოლოდ ერთი და წელს და უნივერსიტეტი დავით ისტორიით ჩინეთის ისტორია 4000 როგორც სახელმწიფოს ისტორია 4000 წელზე მეტს მოიცავს. ქვეყანას ისტორიაში 23 დინასტია მართავდა და ძალიან
ფართოდ იყო, ძალიან დიდი ომი მიხდებოდა თვითონ დინასტიებს შორის, მიწებს შორის, აი ტომებს შორის ერთმანეთში. იყო შუა საუკუნეებში, ესე იგი ერთმანეთს დიდი დაპირისპირებები და დიდი ომები. და გამუდმებული შიდა და გარე ომები ქვეყანასთან ესეოდნენ მომთაბარეები და ამიტომ ძალიან კარგად ჩამოყალიბდა ამ ქვეყანაში საბრძოლო კულტურა, ომის კულტურა და ამასთან დაკავშირებული სხვადასხვა საკითხები. ეს არის არმიის ისტორიას დავიწყებ, ესე იგი ჩინეთის არმიას მეცნიერთა თვალსაზრისით 2200 წელზე მეტი მეცნიერს. ეს არმია იყო პირველი არმია მსოფლიოში, რომელიც იყო, რომელიც არის პროფესიონალური არმია და ამას ესე ტერაკოტაში გათხრების მიერ აღმოჩენილი ქანდაკებების შესახებ მიაღობენ. მე-20 საუკუნის 70-იან წლებში აღმოაჩინეს სულ შემთხვევით არქეოლოგები ესეთი ტერაკოტას არმიას, 2000 ქანდაკება, ერთმანეთგან სრულიად განსხვავებული სახეები. ეს სავარაუდო იწლება ცენშიხვანდის დაცვა. თუმცა ცენშიხვანდის საფლავი არ არის აღმოჩენილი. და თუ დავაკვირდებით, რაცაც ყველა ჯარისკაცი ზუსტად ერთნაირი ინდივიდუალური ფორმაცია. ეს იმას მიგონიშნებს, რომ ამ პერიოდში უკვე ჩინეთში არსებობდა კარგად ჩამოყალიბებული არმია, პროფესიონალური არმია. ასევე ძალიან საინტერესოა ერთი ფაქტი, რომ პირველი ქვეყანა იყო ჩინეთი, სადაც სამხედრო ამოსაცნობი ჟეტონი ჰქონდათ. და ეს სურათი არ არის კარგი მოყვანილი, ის იყო ბამბუკის პატარა ნაჭერზე დაწერილი სახელი, რომ აღერიცხათ დაღუპულები და გაეგებიები და ჭირის უფლისთვის გარდაცვალების შესახებ. ეს იყო პირველი. ასევე ყველაზე საინტერესოა ჩინეთის დიდი კედელი. კედელი, რომელიც ჩანს კოსმოსიდანაც და მსოფლიოს ალბათ მერვე საოცრება იქნებოდა, რომ ცოდნოდოთ ამის შესახებ. машина პერიოდში ჩინეთის დიდი კედელი არის ეს ყველაზე დიდი ასე იგი დამცავის გუნდე ჩინეთისა მომთაბარე ტომებისგან ეს კედელი ამ კედლის შენობა დაიწყო ესე იგი და 1800 წელი გრძელდებოდა კედლის შენობა პირველად დაიწყო ჩინის დინასტიის დროს და შენდებოდა მონღოლური ტომებისგან თავდასაცავად კედელი განლაგებულია 2000 კილომეტრის სიგრძეზე და თვითონ კედელი 8000 კილომეტრის სიგრძეზეა დენთი ეს ყველაზე ცნობილია საერთოდ განვითარება მსოფლიოს ბრძოლის და ომის ისტორიაში დენთი გამოშვა და დიდონ დენთი არის ჩინელებს აღმოჩენილი პირველად ჩინეთში დაიწყეს დენთის წარმოება თვითონ დენთიც თუმცა ჩინელი ომში თვითონ საბრძოლო ხელოვნებაში დენთი ჩინეთში ძალიან მოგვიანებით შევიდა ამას უფრო დაატვირთვით ისეთი კულტურული დატვირთვით იყენებდნენ აი ეს წოდებული ფეივერკების მოსაწყობად, ხოლო ეს შემდგომ შევიდა საბრძოლო დატვირთვას ჩინეთში და სხვათა შორის თვითონ იარაღი, როგორც ესე იგი თოფი, ჩინეთში არ გამოგონეს და ეს იქ ევროპიდან შევიდა ჩინეთში, როცა დენთი თვითონ ჩინელების გამოგონილი იყო. გემებიც ძალიან საინტერესოა ის, რომ კარაველები, გემები, რომელთაც ევროპელებმა შეძლეს დაეპყროთ ორი დიდი კონტინენტი, ჩინური გემების ანალოგია და ჩინეთში ასეთი ტიპის მრავალაფრიანი გემები 500 და 600 წლით ადრე არსებობდა ვიდრე ევროპაში და სავარაუდოა რომ ევროპელმა ვაჭრებმა აი მარკო პოლოსაც აქ აღწერილი ეს გემები აი ზუსტად იმ პერიოდში იმ პერიოდის შემდეგ დაიწყეს ევროპელმა ესეთი გემების შენებობა და ზუსტად ჩინელების განისწავლეს ესეთი გემების შენებობა რომელთაც შეძლეს შემდეგ სოფლიო პრობლემების და თავარი რაც მინდა ვისაუბრო ეს არის ომის ხელოვნება წიგნი რომელიც დაიწერა ძველი წელთაგაც 19 საუკუნეში სუნძის მიერ ეს იყო ფილოსოფოსი ადამიანი რომელმაც 13 თავიანი წიგნი დაწერა ბრძოლის სტრატეგიების შესახებ მიუხედავად იმის რომ ამის შემდეგ 25 საუკუნე გავიდა ეს სტრატეგიები ეხლაც საჭირო არის როგორც ბრძოლაში და ომის სტრატეგიებში ასევე ბიზნესში მრავალ სოფლიოს მრავალ ბიზნეს სკოლაში ეხლაც ისწავლება ეს სტრატეგიები მიუხედავად იმისა, რომ ეს არის ძველ დროზე, როცა ხმლები და შუბები იყო და როცა ეხლა უკვე ესეთი თანამედროვე იარაღი არის ატომური ბომბი, ეხლაც კი საინტერესოა და არა მხოლოდ იმისთვის, რომ ეს იყოს ბრძოლის ის არ არის, ეს არის ფსიქოლოგიური ადამიანის ცხოვრების დაგეგმვა და საერთოდ ყველაფრის დაგეგმვა და სწორად გააზრება ამ სტრატეგიერება ყველაფრის ამ წიგნის და ეს არის ერთ-ერთი ყველა დიდი ფილოსოფიური წიგნი ამ წიგნში. და მეინდა რომ გესაუბროთ სულ პატარა რაღაცა ჩინეთის ახლანდელ არმიაზე. ჩინეთის არმია ითვლება 7 მილიონ ჯარისკაცს მე-20 საუკუნეში ეს მაო ძედუნის დროს, თუმცა ეს არმია იყო ძალიან დაბალი განვითარებით და დაბალი დონის და 20 საუკუნის ბოლოს დაიწყეს ჩინეთის არმიის გადახალისება.
ქვეყანაში ჯარისკაცების რაოდენობა დავიდა 2 მილიონამდე და ამიტომ ის მეორეა. მსოფლიოში მასზე წინ ამიტომაც მხოლოდ ინდოეთი დგას. არის ძალიან ძლიერი ქვეყანა ისეთ მსოფლიოში მეორეა შეიარაღების მხრივაც და ასევე ცოცხალი ძალების მხრივაც და ყველაზე საინტერესო ის ერთობ ჩინეთის არმიაში უფრო მეტი ქალი, ორჯერ მეტი ქალია, ვიდრე საერთოდ საქართველოს არმიის პირადი შემადგენლობა. და მეცნიერები ვარაუდობენ რომ 10-15 წლის შემდეგ ჩინეთის არმია გახდება პირველი მსოფლიოში და ყველაზე საშიშძალად იქცევა მსოფლიოში. თუმცა თვითონ ჩინელები ძალიან შვიდობის მოყარე ხალხი არიან და მათი სამზღვრო სტრატეგია ხოლმე თავდაცვაზეა მიმართული და არა თავდასხმაზე. მადლობა ყველაფერს. Დღეს ჩემი და ნინოს თემა ჩინური ფერწერა. მე მომეც ჩემი არის ძალიან საინტერესო და საკმაოდ მომაზია და ესე ვთქვათ აღმოჩენილი ჩემთვის პირველად ამ სურათების ნახვა. ჩინური ფერწერა ანუ საკმაოდ განსხვავდება დასავლური მხატვრობისგან. ანუ არაიმდენად ხელსაწყოებით და ტექნიკური შესრულების ანუ შესრულებით, არამედ ტექნიკური კუთხით და განმოცების განსხვავებული უნარით. ეს ჩინურ მხატვრობაში მსოფლმხედველობა უფრო აბსტრაქტული და უფრო ესეთი გამომსახველობითია და იმდენად რეალიზმის ასახვას არ ემსახურება რამდენადაც ემოციების გადმოცემას. ამბობენ რომ დასავლელებისთვის ანუ ჩინური ფერწერა უფრო რთული აღსაქმელია ვიდრე აღმოსავლეთის ხალხებისთვის, რადგან ანუ აღმოსავლელებს ზოგადად ანუ გრძნობების გადმოცემის და გამოხატვის და განსხვავებული მეთოდები აქვთ და თვითონ ანუ ამ გრძნობებსაც განსხვავებულად აინთქვამენ და უდგებიან. ეს დასავლური მხატვრობა ძირითადად ანუ დინამიურია და ემოციებით დატვირთული, რაც აღმოსავლელებისთვის ხშირად აგრესიულ და ქაოტურ შთაბეჭდილებას ტოვებს. ანუ თუნდაც ჩინურ ფერწერას თუ დააკვირდებით ხშირად ანუ შვიდი ფერებით არის გადმოცემული, შვიდი სიუჟეტებია და არ არის ძალიან ბევრი მოძრაობა, რაც თუნდაც დასავლურ მხატვრობაში. ანუ თუნდაც ანუ ჩინელი ფერმწერების ეს მხატვრობაში ვერსად ვერ შეხვდებით ზედმეტად მუქ შუქ ჩრდილებს, რაც ანუ დასავლეთის მხატვრობას ახასიათებს მოცულობის გადმოცემად. ამიტომ ხშირად ჩინური ნახატები ორგანზომილებიანი სიბრტყის შთაბეჭდილებას ტოვებს და არ არის მოცულობა და შუქსიბილები. ჩინური ფერწერა საკმაოდ ბევრ ჟანს მოიცავს, თუმცა რაც აღჩანს, ანიმალისტური ჟანრი, ყვავილების და ფრინველების გამოსახვა, მწერების და მცენარეების, პეიზაჟები, მთების და წყლის გამოსახულებები, რომელსაც საკმაოდ დიდი ადგილი უჭირავს ჩინურ მხატვრობაში, და ასევე პორტრეტები, რომლებიც შეიძლება იყოს ასე ვთქვათ, პარიზული პორტრეტები, ანუ საკმაოდ ესეთი რა ქვია, ძირითადად მაღალი წრის წარმომადგენლების პორტრეტები ხატებოდა. ჩინეთში ასევე არ არსებობს ნატურმორტი ჩვენთვის ტრადიციული გაგებით. ანუ ჩინელებისთვის არ არის საინტერესო დაკრეფილი და ლანგარზე დაწყობილი ხილი, რადგან თვლიან, რომ უმოძრაო და მკვდარია. თუ ისინი ხატავენ ხილს, აუცილებლად ხატავენ ისეც, რომელიც ტოტზეა, ესე ვთქვა, ჯერ კიდევ. თუ ხატავენ ქვას, ხველით აუცილებლად ხატავენ ბალახს ან რაიმე ცოცხალ არსებას, რომ ანუ ნახატში მეტი სიცოცხლე შემოიტანო.
ასე ანუ ჩამოთვლილი ჟანრებიდან როგორც თქვით ანუ ჩინეთში ყველაზე მნიშვნელოვანია პეიზაჟი რომელიც ანუ საკმაოდ ძველი დროიდან იღებს სათავეს კი რომ გამოგვჩნდა დავამატებ ასევე არის ყოფა ცხოვრების და ყოველდღიური საქმიანობის ამსახველი ჟანრი და რომელიც ასახავს ადამიანებს და საგნებს არა როგორც პორტრეტებში არამედ უბრალოდ ჩვეულებრივ ადამიანებს ხატავენ ანუ როგორც თქვი პეიზაჟი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ჟანრია ჩინურ ფერწერაში და განვითარების საკმაოდ დიდი ისტორია აქვს ჯერ კიდევ სუნის პერიოდის ფერწერები ხატავდნენ ისეთ ნახატებს რომელიც აქეთ ქვეყანას არის მოცემული ან ძველი ტრადიციის მიმდევრები იყვნენ ისინი ამ პერიოდის ფერწერაში გამოსახულებები უფრო რეალისტურად არის გადმოცემული უფრო მკვეთრი ხაზების დახმარების და ანუ უფრო მეტი ფერია ვიდრე თანამედროვე სტილის მხატვრობაში ამ დროისთვის მხატვრები გამოსახავდნენ ძირითადად შენობებს, სასახლეებს, ბავშვებს და ამასთანავე ბუნებასაც და პატარ-პატარა ფიგურებს, ანუ ადამიანებს, რომელსაც მართალია პეიზაჟში დიდი დატვირთვა არ ჰქონდათ, უბრალოდ მისი ნაწილები იყვნენ, მაგრამ ცდილობდნენ, რომ რეალობასთან უფრო მიახლოებული ყოფილიყო ეს ყველაფერი. მოგვიანებით იგივე პერიოდის მხატვარმა ვან ვეიმ დაიწყო მხოლოდ შავი ტუშის საშუალებით ხატვა, ანუ იყენებდა მხოლოდ ერთ ტუშს, მაგრამ სხვადასხვა ტონალობებთან, რაც უფრო მეტად გაურევდა მასში წყალს, ყველაზე უფრო ღია ფერის ტონებს იღებდა. ანუ ეს შეიძლება ითქვას აღმოჩენა გახდა იმ პერიოდის მხატვრობაში და ამ სტილმა განვითარება დაიწყო და დღემდე არსებობს. ეს ცეთი სტილის ნახატები ძირითადად მონოქრომულია, რადგან ანუ ნაცრისფერში და შავშია შესრულებული. მაქსიმუმ შეიძლება იყოს ერთი ფერის დანამატი, როგორც ამ სურათზე ჩანს, მაგრამ არსებობს მთლიანად მონოქრომული და მთლიანად შავ-თეთრი სურათებიც. ჩინური ნახატები ასევე გამოირჩევა მოცურავე ფოკუსით, ანუ არ არსებობს რაღაც გარკვეული ზუსტი პერსპექტივა. და ძირითადად იყენებენ ბუნდოვან და მკვეთრ ხაზებს იმისთვის, რომ მოცულობა გადმოსცეს სურათში. და ახასიათებს ასევე ფსიქოლოგიური მასშტაბიც. ანუ რაც უფრო დიდი ადგილი უჭირავს რაღაც საგანს, ხოლოს ან ადამიანს ნახატზე, მით უფრო მნიშვნელოვანია და მით უფრო ანუ უნდა მივხვდეთ, რომ ამით ავტორი რაღაცის თქმას ცდილობს, რომ ანუ ის არის რაღაც ძირითადი გასაგები იმისკენ, ესი გადმოცემას ავტორს უნდოდა. ასევე ანუ არსებობს ესე ვთქვათ იარაღები, რომლებიც შეიძლება ევროპული მხატვრობისგან ცოტა შორს არის, მაგრამ ჩინეთში ძირითადი სამუშაო იარაღებია. ეს არის ფურცელი ან აბრეშუმი, ეს გამოიყენებოდა თვითონ ანუ ამ ტილოების მაგივრად. ფუნჯები, რომლებიც შეიძლება იყოს სხვადასხვა სიდიდის, 5 მმ-დან დაწყებული, 5 სმ-მდე დამთავრებული და ანუ შეიძლება მისით მიიღო როგორც ანუ უხეში მონასმები და დიდი მონასმები, ასევე ძალიან მცირე და მსუბუქი. ანუ ამასთანავე სხვათა შორის ჩინეთში ხშირია დღემდე ესეთ შემთხვევები, საკმაოდ ხშირია, როცა ავტორები ხატავენ მთელი ცხოვრების განმავლობაში მხოლოდ ერთ საგანს, ანუ მაგალითად მხოლოდ ცხენს, ან მხოლოდ პიონებს და მთელი ცხოვრების განმავლობაში ხატავენ სხვადასხვა ნახატებს ამ ერთ საგანზე. ანუ ნელა ისინი ამით ტექნიკას ხვეწენ და ასე მოიპოვებენ პოპულარობას. რაც შეეხება კალიგრაფიას, კალიგრაფია ანუ ჩინეთისთვის საკმაოდ მნიშვნელოვანი ესა როგორც მოიხსენებათ და ჩინური კალიგრაფია და ჩინური ფერწერა ძალიან მჭიდროდ არის ერთმანეთთან დაკავშირებული. ხშირად შეხვდებით თუნდაც სურათებზე წაწერილ რამე ლექსს ან სამახსოვრო ტექსტს. საქმე იმაშია, რომ ჩინური კალიგრაფიის და ანუ ჩინური ფერწერის ძირითადი ანუ ფუნდამენტი, ესე ვთქვათ, არის ხაზი, სწორი ხაზი, ანუ რომელთა ვარიაციები და სხვადასხვაობა ათასობით კომბინაციას იძლევა საერთოდ, მაგრამ ეს ძირითადი აქვთ ერთი. ანუ ასევე ეს კალიგრაფები და ისინი რა ქვია მხატვრები ითვლებიან რაღაც მონაცემთა პროფესიის წარმომადგენლებად. თვითონ ანუ იეროგლიფების შექმნის დროს ადამიანებს ეგონათ, რომ ანუ ამ იმას იეროგლიფებს რაღაც მაგიური დატვირთვა ჰქონდათ. თვითონ ამ დამწერლობის შექმნათ ცანცზე მოიაზრებაო, თუმცა ანუ ამაზე ძალიან ბევრი ლეგენდაა,
აშკარად რაღაც არალეალური წარმოშობი და დაწყებული, თუნდაც ის რომ დიაიდან დრაკონმა ვიღაც კაცს ამოაწოდა რაღაც ნაწერების სავსე ის ფურცლები და ასევე მოიაზრება ერთ-ერთი ისტორიული ფიგურა ფუსი, რომელიც უნდა ყოფილიყო 19-ე მეფე უნდა ყოფილიყო თანამედროვე ჩინეთის ტერიტორიაზე ძველი წელთაღრიცხვით 19-ე საუკუნეში, თუმცა მისი არსებობის საკითხიც კი არ არის დაწყებული. Ხო, ანუ გამოსახულებები ნახატში, როგორც უკვე ვთქვით, იქნება ხაზოვანი სისტემის საშუალებით. ხშირად ანუ მხატვრები, თუნდაც ანუ ბალახის ღეროებს და ანუ გრძელ ხაზებს ხატავენ მხოლოდ ანუ ფუნჯის ერთი მონასმით და ამას საკმაოდ დიდი ოსტატობა ჭირდება, რომ არ გაიძღავნოს ანზე მეტად სქელი მონასმები არ გამოვიდეს. Და სწორედ ამის უხმოსდობენ ისინი მთელი ცხოვრების განმავლობაში. Начальება სახეებს ჩინური ხელწერის და მხატვრობის. გამოიყოფა ორი სახეობა, ეს არის კუმპი და სეი. მეორე ნახატზე თქვა ხედავთ კუმპის, ანუ ეს არის უფრო კაცრი ხაზები, რეალობასთან ახლო კავშირში ყოფი ნახატი. მეორე არის სეი. ეს არის უფრო რაღაცა გაშლილი ხაზები და უფრო ავტორის გრძნობებს და ემოციებს გამოხატავს. კუმპიში მეტად არის ასევე ფერები გამოყენებული, როცა სეის მიმდევრები ტუშით მუშაობენ. ჩინელი ფერწერების მიზანი არ არის, რომ გამოხატონ ზუსტი ასლი გააკეთონ რეალური სამყაროს, ისინი პირიქით ცდილობენ, რომ მათი შინაგანი არსი გადმოცემ, რაც უფრო ემოციებს. Ანუ სეის შემთხვევაში დეტალები არ არის მნიშვნელოვანი. Და კიდევ უნდა დავამატოთ ის, რომ თავიდან გავითარდა კუმპი და მხოლოდ მერე გახდა სეი ასეთ პოპულარული და შეცვალა უკვე ზუსტი მხატვრობა. Თუ არ შეგიძლია გადატანით მნიშვნელობის აზრის მქონე სიმბოლოები, მაშინ გაგიჭირდება გარიგო ჩინური ხატვა და ფერწერა. იმიტომ რომ ყოველ დეტალს, ყოველ ცოცხალ არსებას აქვს თავისი დატვირთვა ამ ხატვრობაში. მაგალითად, შეგიძლიათ გაიცნოთ და რას ნიშნავს. ასევე დავამატოთ, რომ დრაკონი არის იმპერატორის სიმბოლო, ვეფხვი არის ჰოროტისული სულებისგან დამცველი სიმბოლო, ნახატებზე მტრედი არის მშვიდობის, ლოტოსი შინაგანი სამყაროს გამოხატულება არის ნახატზე. Არსებობს ოთხი ყვავილების და ჩიტების ჟანრში არსებობს ოთხი კეთილშობილება. ანუ ოთხი კეთილშობილი რაღაც ყვავილი. ეს არის პირველი ქრიზანტემა, რომელიც ხატულად ვთქვათ ამაღლებული მარტობის სიმბოლო არის. ორქიდეა გამოხატავს სიმარტივეს, სიმსუბუქეს და რაღაც ფარულ სიკეთეს. ბამბუკი არის კონფუციანური ეთიკის და დაოისტური ფილოსოფიის გამოხატველი, ხოლო მეიხვა, ანუ გარეული ქრიავი, ატარებს კოსმოგონიურ დაწყებას. ყველაზე პოპულარული არის მეიხვასთან ერთად ბამბუკის გამოხატვა. Და ისინი ხშირად ასოცირებული არის ადამიანის მტკიცე ხასიათთან, ძლიერ ხასიათთან და მის მაღალ მორალურ პრინციპებთან არის დაკავშირებული. ასევე პიონსაც ხშირად გამოხატავენ ამ ერთთან ერთად, ბანკთან და ბანკთან ნეიტოსთან ერთად. თავდაცვალის მნიშვნელოვანი თემა არის ჩინურ ფერწერაში. თა არის კაცის ნათელი საწყისის, ანუ იანის სიმბოლო, ხოლო წყალი ქალის ძმელი საწყისის, იმის სიმბოლო. ამ ორივე სინთეზი შეერთება ქმნის მთლიანად სამყაროს. ანუ ამაზე არის ჩინური შეხედულებით, ძველი შეხედულებით სამყაროს შექმნა დაფუძნებული. ჩინელებ, როგორც უკვე აღნიშნეთ, ცდილობდნენ, რომ გამოეხატათ სამყაროს ჰარმონია თავის ნახატებში და ცდილობდნენ, რომ დაინახებინათ ნახველისთვის
ara tot care gamisilomeze, aramet is rat bunebluvi mouvlenebis putzeshi aris gamokhatul da, amiton soret ragats khaotul da ara realu nakhatobs kritne. Buneba matvis ipo tavshesaphari martosuri da martokhela adamianebi tu sarat filosofis da khelovat adamianebis. Ისინი ცდილობდნენ ამ ბუნებით ამკვარიყვნენ და შეერთებოდნენ მის ბუნებას. ხშირად ნახავთ ჩინურ ნახატებზე ადამიანის სიმცირეს. ეს იმიტომ არის, როგორც მომდევნო აღნიშნა უკვე, რომ ადამიანი ნაკლებად მნიშვნელოვანი იყო მთლიანი ნახატის ფონზე, რომ გამოხატავდნენ ძალიან სიმცირეს. ასეთი ნახატის მთავარი ხიბლი არის თვითონ მონასტრების დახვეწილობა. ასტანისომოსის ნახატზე შეიძლება 5000-მდე ხაზი შევამჩნიოთ და ეს ხდის მას განსაკუთრებულ თავს. რაც შეეხება შემადგენლობას ამ ნახატების, ძირითადად სამი სამყარო არის მასში შეერთებული. ეს არის წყლის, ხის და ხის სამყაროები. მათ ერთიანობა მისტიენ. რაც შეეხება წყალს, ის მოხსენიებულია როგორც ღმერთების ნექტარი. ჩანჩქერები იწვება ცის და მიწის, ანუ ორი დაპირისპირებული მხარის შემაერთებელ ნაწილად. ასევე პარალელი არის გავლებული დრაკონის მნიშვნელობასთან, რომელიც იწვება, რომ ოქნის და არაოქნის დამაკავშირებელი სიმბოლოა, სადაც ფილოსოფიაში მოგვიგებთ დაავადებას. რაც შეეხება ბუნებას, ის ინციტულება წყლის საწყისის აღნიშნულად და რო გადავიდეთ ხო ის საწყისზე, ქვებიც რაც შეიძლება ნაწილობრივ წყლის საწყისად, იმიტომ რომ აქ ახსენდებათ ბუნებას ზემოთ აშვერილი მთის კლდეები, რომლებიც ბუნებასთან კავშირის გამო საწყისად ხდება. აი, ფელ დანარჩენ მცენარეებთან ცხოვრებთან იწვება ცოცხალ არსებებად. ხეების შემთხვევაში ყველაზე ხშირად გამოხატავენ ტილებს, ის ასოცირებულია ეს ქალის ნაზნიმოფრასთან და ასოცირებულია ის ასევე დედოფლის ქალბატონთან, რომლის გამოც იწვება, რომელთაც გავსების გამოც იწვება ეგა სიკეთის და ზრუნვის სიმბოლოა. ცაცხვიც ასევე პოპულარულია და ნუ ეს რაღაც საგრძელობის და სიბრძნის სიმბოლოა. აი ეს არის მეიქო, ანუ გარეული კიავი. რაც შეეხება ბენჟამინ ფასს, ეს არის უკვე იეროგლიფებისა და პოეზიის შემოტანა ჩინურ ფერწერაში. ის შედარებით გვიან გაჩნდა, მაგრამ არანაკლებ მნიშვნელოვანია უფრო სხვა დარგები. ვენჟენ ფასთან ერთად მნიშვნელოვანი არის აღნიშნოთ ის, რომ ჩინელი მხატვრები განსაკუთრებულად აწერდნენ ხელს თავიანთ ნამუშევრებს. ისინი რაღაც პატარა ოთხკუთხედს რაღაცებზე, რომლებიც შეიძლება ყოფილიყო გაკეთებული ან თანამედროვეში უკვე პლასმასისგან, ან ხისგან, ან ნეფრიტისგან, ნებისმიერი საგანისგან ქმნიდნენ რაღაც ფორმებს და აწერდნენ კეთილ სურვილებს ან თავიანთ ინიციალებს და რაღაც ფუტყვარ შეხდებდნენ სპეციალურად ნახტთან ერთად და ეს იყო მათი ხელმოწერა. ასეთივე ფუტყვარული ნახატები არის ხვაფუ, ანუ იმყოფა ფუტსელი, იდება თავის ფუტულაში და უფრო დიდი ხანი ინახება თავის ნამდვილი ფერები. გიძიათ და თვალიერად. და ეს ბოლო ნახატი არის, ზუსტად გვანახებს განსხვავებას სეით და პუნქტის შორის. ეს პირველი ნახატი არის აბსოლუტურად კაცრი ხაზები, ოფერი ძალიან ისეთი არის კონკრეტული, ნახატსაც ფოტოსაც გავს ეს ნახატი
Am
მომზადება არც თუ ისე ადვილი იყო და ამიტომაც ძალიან ძვირები დაგხომა და იგი განსხვავდება და დასავლეთის ტუშისაგან იმით რომ უძლებდა დროის გამოცდას ჩინური ტუში ძველ ნახატებს ანუ რესტავრაციასაც ახდენდა ხოლმე და ძალიან განძლა იყო საერთოდ ეს ჩინური ტუში. Ესე იგი, ახლა მინდა შევხედოთ ჩინეთ ან თანამედროვე ცნობილ მხატვრებს. პირველი არის ცი პაიშუ, არის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი თანამედროვე მხატვარი. ის აგრეთვე ცნობილია როგორც ცი ხუან ცი ვეიცინი. Ის ხატავს ყველაფერს, მაგრამ ძირითადად ცხოველებს, ფიგურებს, ბოსტნეულს, ხოლო ბოლო წლებში იგი ხატავდა უმეტესად თაგვებს, მოლუსკებს და ჩიტებს. განსაკუთრებულ პოპულარობით სარგებლობდა და ის ნახატები, რომელშიც გამოსახული იყო მოლუსკები და იგი ამბობდა, რომ ნახატი უნდა იყოს სადღაც მსგავსებასა და არამსგავსებას შორის და მისი არაჩვეულებრივი ნამუშევრები ასახავენ ინტერესებისა და გამოცდილების მრავალფეროვნებას სამყაროს პატარა ნივთებზე კონცენტრირებით და არა პეიზაჟებით და ეს დიდი ნივთების გამოსახვით და ეს მოლუსკები, თევზები, კრაბები, ბაყაყები, მწერები და ატმები არის მისი საყვარელი საგნები, რომელსაც ხატავდა და ტუშის პეტრი ფერებს და ენერგიურ დარტყმების საშუალებით მან შექმნა ახალი ცოცხალი მანერა, რომელიც გამოხატავდა მის სიყვარულს, ბუნებისა და სიცოცხლეს. შემდეგი პოეტი არის სუ პაიხუნ, ის არის ხატვარი, ის არის ცნობილი თავისი ცხენებითა და ჩიტებით. ის იყო ჩინელ მხატვრებში პირველთაგანი, რომელმაც კაპიუელოდ გამოხატა მოცხოვრილება მხატვრულ გამოსახულებაში, რომელიც აისახებოდა თანამედროვე ჩინეთში მეოცე საუკუნის დასაწყისში. ის იყო აგრეთვე პირველი, ვინც დააფასეს და დაავალეს შექმნა მონუმენტალური სურათები ეპიკურ ჩინეთის თემაზე, რომელსაც დასავლეთისათვის უნდა ეჩვენებინათ ჩინური მხატვრობის ოსტატობა. კიდევ ერთი ესეთი გამოჩენილი და ცნობილი მხატვარი არის ლიუ იენი. ტრადიციული ჩინური ფერწერის გავლენით, რეალიზმისა და ზუსტი ფერწერული მანერით ლიუ იენი ახერხებს შექმნას ძალიან თანამედროვე ნახატები. მისი ნამუშევრები არის ექსცენტრული, თამამი და დაუჯერებელი, დაუჯერებლად მასტიმულირებით. ველი ხანდახან მისი ნამუშევრები გვიჩვენებენ ირონიას, რომელიც აძლევს სურათს დაუვიწყარ სიცოცხლეს, რეალურ დრამას. ლი იუენი ნახავს იწვევს თავისი შავი იუმორით და ფართო მსოფლმხედველობით, რომელიც აცოცხლებს მოდუნებულ ტრადიციულ და თანამედროვე ხელოვნებას. ლი იუენის შემოქმედება შეგვიძლია სამ ფაზად დავყოთ, ეს არის დაგროვება, შექმნა და ბოლოს სრულყოფა ამ ყველაფრის. და ბოლოს ვისაუბრებ, ეს მისი ნახატები არის. ბოლოს ვისაუბრებ ხაო შუმინზე, რომელიც ჩემი აზრით ყველაზე ისეთი ლამაზი ნახატები სწორედ ამ ხაო შუმინს აქვს. ხაო შუმინი სახატავად ჩინური ტუშით ხატვის მეთოდს იყენებდა, რომელსაც ეწოდება კუნპი. ამ მეთოდით ძირითადად ხატავდნენ ფერაყვავილებს, ჩიტებს და ლამაზმანებს ტრადიციულ სამოსში. ხაო შუმინმა წერტილი დაუსვა ამ ტრადიციას, იგი ხატავდა ქალებს ყოველდღიურ სამოსა და ვარცხნილობებში და ზოგჯერ ძვირფას აქსესუარებსაც კი უთავდა ხოლმე. ხაო ძალიან მომთმენ და მოწესრიგებული მხატვარია. მის ნამუშევრებზე ტუშით შესრულებულია ანუ ყველა თმის ღერის წნული ტანსაცმლის ნაკეთი და თივის ღეროც, კანის ნაკეთი, ზუსტად დახატული თვალები. ეს ყველაფერი ანუ იმდენად გასაოცარი არის იმის ფონზე, რომ ჩინური ტუში ხატვა ძალიან ძნელია, რომ როგორც წესი აღფრთოვანებაში მოყავს ხოლმე მის ნახატებს ყველა. ანუ ეს ტუში პირველ რიგში არ აძლევს მხატვარს შეცდომების დაშვების უფლებას, მისი თბილი ზამთრის ტონები სურათებში დამშვიდებელ ეფექტს აძლევს ნახატებს მისი თანამედროვე მხატვრებიდან განსხვავებით, რომლის მკვირალო ფერებს იყენებენ ყურადღების მისაქცევად და ითვლება, რომ მას არ სჭირდება ეს ყურადღების მისაქცევა, რადგან იმდენად დახვეწილი არის ამ თავის პასტელური ფერებით, რომ აღარ სჭირდება ეს მკვირალო ნახატები. თითქმის ყველა ნამუშევარი ფიგურირებს ყვავილებიან მცენარეები, ყვავილებსა და მცენარებს თავის დატვირთვა აქვს ნამუშევრებში. ხაოს ნახატებში ქალები უემოციო და მშვიდები არიან, ყვავილებს კი სიცოცხლე შეაქვთ. თუმცა მცენარეებში მათი სახეები მაინც ცებდიან და ჩაფიქრებულია. ხაოს ამ ქალებით უნდა აჩვენოს სამყაროს თუ რა გავლენას ახდენს ჩინელ ქალებზე ჩინეთის ასეთი სწრაფი განვითარება და მათაც ეძლევა თავისუფლება, თუმცა ამავე დროს მაინც არიან შებოჭილები მშობლებისა და ტრადიციების მიერ და მორჩილები ამ მშობლებისა და ტრადიციების და იგი ორი განსხვავებული სამყარო საჩვენებლად ხანდახან თავს ჩინურ ტრადიციულ ნივთებსაც აი თანამედროვე ქალებთან მიმართებით.
საუბრეთ ჩინურ ხელნაკეთ ნიუტებზე და ძალიან მოგყვეთ ვისაუბროთ რა ძალიან არ გავხავი არ მომწინათ. პირველი ხომახლა. პირველი ნივთი რომელიც ვისაუბროთ არის ჩინური ფრანი, რომელსაც დაახლოებით 2500 წელს ისტორია აქვს. ჩინური ფრანი დანიშნულება იყო ძალიან მრავალგვარი და ფრანთან დაკავშირებით შეიქმნა ძალიან მრავალი მითი. Და ეს იყო უნიკალური მოწოდება, რომელსაც იყენებენ მოგზაურების გასაოცებლად, ასევე იყენებენ მტრების შესაშინებლად და ფრანთან დაკავშირებით ჩამოყალიბდა რამდენიმე ცრუწმენა, მათ შორის ის, რომ განთავების და იღვის გაუმჯობესებაში ეხმარებოდათ, როდესაც ვინმე ფრანს იყენებდა, მისი ნეგატიური ენერგიები, როგორც მასში იყო, ეს ყველაფერი მიქონდა ქარს. პირველი წყარო, რომელშიც ხვდებით ფრანს დათარიღებულია ძველი წელთაღრიცხვით 478 წლით და პირველი ადამიანი, რომელმაც ფრანი გამოიყენა, იყო მოწი, რომელმაც ძალიან თხელი ხით ქორის ფორმის ფრანი შექმნა და ასევე მას აქვს დატოვებული ჩანაწერები, რომელიც დღესაც რომ ვიხმარელთ, ძალიან ადვილად გავაკეთებთ ფრანს. როგორც უკვე ვთქვი, ფრანმა ძალიან მრავალი ლეგენდა წარმოშვა, ასევე მრავალი ლეგენდა იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ შეიქმნა ფრანი. მაგალითად ამბობენ, რომ პირველად იყენებდნენ თოკს, ანუ იმისთვის, რომ ქუდი ქარს არ წაერთმია, ბამბუკის წვრილ ძაფზე აგებდნენ და სწორედ აქედან მოდის ფრანის იდეა. ასევე ამბობენ, რომ ნავის აფრის მიხედვით მოდის ფრანის იდეა. Და ასევე ცნობილია ჩინური წყაროები და რომ ფრანი გამოიყენებოდა სხვადასხვა სამხედრო დანიშნულებით. მაგალითად ერთ-ერთი გენერალი, რომელიც ალყაში მოექცა, ფრანი გამოიყენა SOS სიგნალის გასაშვებად. ასევე წინასწარ ატყობა იდებდნენ ფრანის დახმარებით, თუ სადმე მახე იყო, ან რამე მსგავსი. და აღსანიშნავია ის, რომ ფრანები ჩინეთში დღესაც იმავე ტექნოლოგიით მზადდება, როგორც 2000 წელს წინ მზადდებოდა და მას შემდეგაც ფრანი გამოიგონეს, ფაქტიურად დღემდე გამოიყენება ძალიან აქტიურად და ცნობილია, რომ ჩინურ მრავალ დღესასწაულზე დღესაც დიდი დატვირთვა ენიჭება ფრანს. მეორე, რაზეც ვისაუბრებთ, ეს არის ჩინური ნაქარგები, რომ და პირველ ნაქარგს ყველაზე ძველი ნაქარგი დათარიღებულია ძველი წელთაღრიცხვით მე-13 საუკუნეებით და რადგან ამხელა ისტორია აქვს, არა ის გასაკვირი, რომ მრავალი სტილი ჩამოყალიბდა. რამდენიმე გავარჩევთ. პირველი არის სუჩოუ, რომელიც ასევე ცნობილია სუს სახელწოდებით და სონგის დინასტიიდან გავრცელდა. ძალიან ცნობილი იყო და გავრცელებული მინისა და ცინის დინასტიის დროსაც და ჩინელმა შენ შოუმ, რომელიც ძალიან ანუ ქარგის ოსტატი იყო, ასე ვთქვათ, შეურია ხალხური ქარგვა იაპონისა და სხვა აღმოსავლურ ნაქარგებს და სწორედ ამ დროს წარმოიქმნა სუჩოუს სტილი. მეორე სტილი, ეს არის სიანგი, რომელიც გავრცელდა ჩუს სახელმწიფოდან, ასე ვთქვათ, ხუნანის პროვინციის ქალაქი ჩანგშადან და ესეც იყო ხალხური ქარგისა და სუჭოუსა და US შენიშვნით მიღებული ქარგა, რომელსაც ძირითადად გამოსახავენ ცხოველებს, ყვავილებსა და მცენარეებს. და თუმცა მაინც ამ სტილის ნაქარგებში ხშირად უფრო მეტად შეხვდებით ლომსა და ვებს. შემდეგ ეს არის შუ, რომელიც ასევე ცნობილია ჩუანის სახელწოდებით, და მოდის სიჩუანის პროვინციიდან და ესეც ძალიან განსხვავებულია სხვა სტილის ნაქარგებიდან. ძირითადად გამოიყენებოდა ბაეჟის პირებზე, ხელსახოცებზე და მაგიდის გადასაფარებლებზე და
ეს ამ სტილის კარგვა დღესაც კი გავრცელებულია ჩინეთში. შემდეგი არის იუე, რომელიც როგორც თქვი, დიდი გავლენა მოახდინა სიანგის ჩამოყალიბებაზე. ამ კარგვის ამბოს აქვს 1000 წლიანი ისტორია და ეს იყო ყველაზე ძვირად ღირებული ნაკარგები იმპერატორის სასახლეების კი ხშირად წავწყდებით ამ ნაკარგებს და ცნობილია, რომ იყენებდნენ ცხენის ძუას, რომ შემოესაო თქვა ეს ნაკარგი, რაც უფრო ძვირფას ხდიდა მას. და ბოლო ნაკარგი, რომელსაც გამოვიყენებთ, არის პულს სტილი, რომელიც ითვლება საქორწინო, ძალიან კარგ საქორწინო საჩუქრად და აქ ძირითად გამოსახულია მდინარეები, მთები და პეიზაჟები და ეს სტილი გავრცელებულია ამერიკაშიც და ავსტრალიაშიც. რაც შეეხება ჩინური ქაღალდის ქოლგას, ქაღალდის ქოლგების კეთება დაიწყა 2000 წლის წინ ფუძიანის პროვინციის დედაქალაქ ფუჭოვდან და შემდეგ გავრცელდა უკვე დანარჩენ პროვინციებში და უკვე დანარჩენ ქვეყნებში. მოგვიანებით, თუმცა ძალიან ცოტა მოიწეს, რომ ამ ქოლგის დამზადება დაახლოებით 90-მდე პროცესი მაინც ჭირდება და ეს პროცესები იმისთვის არის საჭირო, რომ შემდეგ ეს ქოლგა იყოს ძალიან გამძლე და თუ მართლა ისე გაკეთდა, როგორც საჭიროა, შემდეგ უკვე წექაქუხილსაც კი შეიძლება გაუძლოს და ყველანაირ ამინს, რა თქმა უნდა. ქოლგის ანუ ძირითადად ყველა რეგიონში სხვადასხვანაირი დამზადების წესი აქვს, თუმცა მაინც ჩამოყალიბდნენ 4 ეტაპზე. ეს არის თავიდან ბამბუკის არჩევა, რაც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროცესია. შემდეგ ანუ ბამბუკი დაყენებული აქვს წყალში, აშრობენ მზეზე, ხვრეტენ და ასე ვთქვათ ჩონჩხს ხმიან მისას. შემდეგ უკვე აწებებენ თვითონ ჩონჩხს და ბოლოს უკვე კეთდება ფეწერა, ასე ვთქვათ, ხატავენ და ალამაზებენ ქოლგას. რაც შეეხება ჩინურ კვანს, თავდაპირველად ეს კვანძი ცოტნა დაიწყო, ასე ვთქვათ, თანის და სუნის დინასტიებში და მინის დინასტიებში უკვე საბოლოოდ ჩამოყალიბდა მისი საბოლოო სახე და ეს თვითონ ჩინეთში იქნება როგორც ხელოვნებად, მაგრამ სხვა განცდებმა, ვთქვათ, მაგალითად ტაივანში, იქ არის როგორც დეკორატიული კვანძი. არქეოლოგიურმა გათხრებმა აჩვენეს, რომ 100,000 წლის წინაც კი არსებობდა ამ კვანძის შექმნის ფაქტები. ანუ ნაპოვნი აქვთ ძვლის ნემსები, რომელიც გამოიყენებოდა ანუ ქარგვისთვის, ასევე კერვისთვის და ასევე თვითონ ამ კვანძის გამოსახსნელად. და თვითონ ამის ფაქტები ასევე აღწერილი არის ბრინჯაოს ქოთნებზე და ეს ადასტურებს, რომ სწორედ იმ პერიოდიდან უკვე ეს კვანძი არსებობდა. და ასევე ამ კვანძზე საუბარი არის ცაოს ცინის ნაწარმოებში სიზმარი წითელ სასახლეში. ეს თვითონ ხელოვნება, ასე ვთქვათ, უფრო და უფრო გავრცელდა და ახალი, ანუ ცინის დინასტიის პერიოდში 1644-1911 წლებში უკვე საბოლოოდ დასრულებული სახე მიიღო და ჩამოყალიბდა როგორც ხალხის ხელოვნება. და მაგრამ უკვე ჩინის კულტურული რევოლუციის პერიოდში უკვე ნამდვილად იკარგება, ასე ვთქვათ. მაგრამ 1970 წლიდან ლიდია ჩენმა ეს გამოსვლა ტაივანში, სადაც დამკვიდრდა ეს და ასევე მან შექმნა ჩინური ქარგის გამავრცელებელი ცენტრი, რის იმდენად, ანუ მიუხედავად იმისა, რომ ჩინეთში ეს შედარებით დაიკარგა, ტაივანში მაინც შენარჩუნდა და დღემდე არსებობს ძალიან ბევრი მაღაზია, სადაც ეს კვანძები იყიდება. შეიძლება სხვადასხვანაირი ფორმის იყოს, ანუ ჩიტების, დრაკონების, თევზების და მიიჩნევენ, რომ ფეხსაცმლის ფორმისაც კი შეიძლება იყოს და მიიჩნევენ, რომ ამ კვანძებს კარგი დატვირთვა აქვს, ანუ ბოროტისულების განგევნა შეუძლია და ასევე ქორწინებისთვის არის კარგი, ანუ ბედნიერების მომტანია. რაც შეეხება ქაღალდის ჭრას, ესე იგი ეს ქაღალდის ჭრა არის ქაღალდში ამოჭრილი ფიგურების სხვადასხვა დიზაინით. ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი არის ჩინეთის ხელოვნებაში. ეს თვითონ ჩინეთიდან მოდის, იმიტომ რომ ქაღალდის ჩინეთიდან მოდის და ამის განსხვავება დაიწყო მეორე საუკუნიდან, თუმცა მეექვსე საუკუნის ნაშრომები გვაქვს დღემდე შემორჩენილი და მე-16 საუკუნეში უკვე ევროპაში გავრცელდა და ასევე მცირე აზიაში, განსაკუთრებით თურქეთში. და ეს დღესაც ერთ-ერთი პოპულარული არის ჩინეთში. და ძირითადად ამ ქაღალდის ჭრაში, რასაც იყენებენ, ეს იყო ყოველდღიური ცხოვრებიდან ამოღებული ფაქტები, ასე ვთქვათ, ანუ თქვა შეიძლება ყოფილიყო წემსვლა, ანუ ნებისმიერ რაღაც, ვთქვათ, როგორ მიდის ბავშვის სკოლა.
ხალხიან სხვადასხვა რიტუალებით ასევე შეიძლება ყოფილიყო პირუტყვის გაშვება საძოვნელად მშობლების მონახულება და ასე შემდეგ ძირითადად უმეტესად ეს იყო ჩინური ყოველდღიური ცხოვრება ასახული რა შეიძლება თვითონ იმას ხალხებში ამ ფიგურები განასახიერებდა სხვადასხვა სხვადასხვა ნატურთა ქონდა. რობელი იყო შეიძლება ყოფილიყო ცა, ფიფქი, ზამთარი, ატამის და თხის ხანგრძლივობა, ბროწეული ნაყოფიერება, მანდარინის სიყვარული, ასე იყო ფიჭვი, რომელიც ამუდამ ახალგაზრდას ნიშნავდა და კიდევ კაჭკაჭი, რომელიც ხედავდა ანუ განასახიერებდა იმას, რომ იქნებოდა რა თქმა უნდა შემთხვევა, რომელიც მალე მოხდებოდა. და ძირითადად დიდი მნიშვნელობა ენიჭებოდა რა თქმა უნდა ბალანს და პროპორციულობას ზამაში და რაც იყო ახლახან იყო რომ ფერები იყო ზედა თბილი და ჰარმონიული და ასევე თვითონ ეს ჭრა ხდებოდა ან ნაკრატლით ან ძალით. Გამარჯობათ, მოგესალმებით. მე ვარ ქართული. დღეს ჩემი პრეზენტაცია არის ბოლო. და რა შეიძლება ვთქვა, თავია შეგეწყვეტა, ეს მოკლედ და ხა საინტერესო თემა მაქვს ჩინეთი, ჩინური ენის კონკურსი, რომელშიც რა ვიცი, თუ ჩინური გავხდარ შორის, მას მოგწოთ ალბათ მონაწილეობის მიღება და გირჩევთ რომ მიიღოთ. დავიწყოთ ჩემით, ანუ როგორც ვარ ქართული, 2000-ში ჩავარე ამ უნივერსიტეტში. ავირჩე ჩინური ენა და ვფიქრობ, რომ ყველაზე წარმატებული ნამდვილი გადავდი ცხოვრებაში ამ. ეხლა დავიწყოთ თვითონ ჩინური ენის სკილის კონკურსის შესახებ. რა არის საერთოდ ჩინური ენის სკილი? ეს არის კონკურსი უცხოელი სტუდენტებისთვის, რომელიც 2022-ში ტარდება უკვე სექტემბერ ყოველ წელს უეჭველი ტარდება. მისი ოფიციალური დამფუძნებელი და ამავდროულად დამფინანსებელი არის ორგანიზაცია ხანპანი, გადავიდა შემდეგზე. ხანიცა ჩინური ენის ხიდი, ანუ ჩინურად ითქმა როგორც ხანიცა, ესე გამოიგო. ამ კონკურსში 50 ქვეყანაზე მეტი იყო მონაწილეობა და საერთოდ რაც დაწყებულა 6000-ზე მეტ სტუდენტს სტუმრობს ეს ჩვენი ხანიცა. ეხლა მოგიყვებით, ეს არის კონკურსი, მართლა არის კონკურსი, რომელიც მეშობლებს შეგიძლიათ ნახო უამრავი საოცარი ადგილი, გაიცნო უამრავი ადამიანი სხვადასხვა ქვეყნიდან, წარმოაჩინო შენი ქვეყანა, გაიცნო სხვისი ქვეყანა და აი რა ვიცი, საოცარი გამოცდილება ნამდვილად თუ წახალთ დამერწმუნეთ. მაგალითად შეხედეთ, ეს არის ეგინი, ერთ-ერთი ულამაზესი ადგილი, სამფლობელო ფილის ქვია, ან თავისუფლების კოშკი ასე ვთქვათ. Ну, ყველა ვიცით, ჩინური ჩინეთის დიდი კედელი, რომელიც მართლა საოცრება და ყველას ისწრებს სოფელში და ჩინური კედელზე ხოლმე. ისეთი საოცარი ადგილი, როგორც არის ჯანძაძია, რომელიც ცოტა მოგვიარებით მოგითხრობთ, უფრო დაწვრილებით. და ასევე ჰუნანის პროვინცია, ქალაქი ჩანგშა, რომელშიც ეს კონკურსი ეს კონკურსი ტარდება საერთოდ. თავიდან ჩავდივართ პეკინში, როცა ვიცხოვთ ამ კონკურსში მონაწილეობას, მაგრამ შემდეგ დასკუნტური უკვე ტარდება ჰუნანის პროვინციაში, ჩანგშაში. და აგერ ხედავთ, რა ვიცი, სხვა სხვა ქვეყნებიდან მომდალ ბავშვებს მეც ფარასები. საერთოდ ალბათ რა ვიცი, ჩდება კითხვა, რა როგორ უნდა მივიღოთ მონაწილეობა ამ კონკურსში, საერთოდ. Ну, პირველ რიგში უნდა ჩავაბაროთ თავის ყოველ უნივერსიტეტში, რომ ყველაზე იოლი გზა არის, ავირჩიოთ ჩინური. თავი დავასხათ ციგნებს. და როცა ვიქნებით მესამე კურსზე, იმიტომ რომ გონი მეორე კურსზე არ აქვს უფლება რომ მიიღოს მონაწილეობა, მესამე კურსის სტუდენტებს აქვს მიიღოთ მონაწილეობა მესამე და მეოთხე, რა თქმა უნდა. რიცხვში მეორესაც აქვს თუ მოიდო. Ну, ხო, გააჩნიათ მეზე არის დამოკიდებული. და ამითი პირველი ნაბიჯი გადავახულია ვიღოთ მონაწილეობას ამ კონკურსში, რომელიც ტარდება ყველა ქვეყანაში, მაგალითად მოგიყვებით როგორ ჩატარდა ჩინური ენის ხედი საქართველოში, რომელიც პირველად 2010 წელს ჩატარდა და იმის მერე ყოველ წელს გაგრძელდება. მე ვიყავი შარშან წინ ჩინური ენის ხედის გამარჯვებული
საქართველოში და წავედი წარმოადგენა საქართველოს ჩინეთში. რისგან შედგება ჩინური ხიდი, მოკლედ რომ ვიცოდეთ. Sami nătiliți că așa ceva, biroul e tema română, sunt în asta cuatre lectori, vi rați că dau nicio dată, dau țărăt, ce am uitat. Da, florbit, ora zi eu am de când este mai mult zadat, dar da, că ce eu sunt în așa, nu vreau să mă Nu s-a scos foarte mult, iar sunt negobră, zic, sigur, de cinuri, eu sunt nebada, asta și am zis. Mea ore era țaris, auțile, bat, manam de cam sunt distrăbuit, dar am fost singur, uite, masa la cinuri, culturi și așa, că vreau să mă mult zadat. Istoria, cultura, cola pe Italia s-a interesat, unde au fost saulat, ca și îndrept, i-a fost de la scriune ca un centru, am lăsat să se vadă juri, da, cu somn, schimb pas, sami chitoaris, și unde au fost pasul, nu, am să-mi fac să merg, și s-a zis, bă, nu, că ca iara, e concurs, da, vin ara. Mesame, națiile, la țară, s-au ținut veli, am de obicei să-l văd, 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 am de obicei să-l Da, tu am sami eu ragat să stau de vid, ca o iubit, cu o trebuie șansă de tau de cineci. Ca o iubit, ce oți. Și-o anipa de la sata că o dată tau de cineci. Mi-i dau tăvărăm hand bani, a finanțeps, tu am concurs ca pe amăjă voli, ghi finanțeps bilet, a finanțeps și-o scoare bas, coi bas cineci. Da, da, mers spuneți, zalien magal doneze, da magal hariscuse, da, și-a stumrog de dată voli, o lăsit am tăvără voli. Gazreus, uam rau și-o să trebuie, bas, rau, nahă, moi, iar, rau, ძალიან ბევრი ადგილი, მართალია, მარტო ეკის და ხუნანის პროვინციას ეხება. მაგრამ დამიჯერეთ, რომ იმდენ რაღაცას ნახავთ ამ პროვინციაში, რომ შეიძლება გაგიზნეთ. როდესაც ჩავდივართ პეკინში, რა თქმა უნდა, წარმოვიდგინეთ ჩვენ ქვეყანას, არის ძალიან საინტერესო. წავალთ, ანუ მიდიხართ ძალიან ბევრ ადგილას. ეს არის ერთ-ერთი ადგილი ჭანჭაძე, სადაც ვიყავით. დადიხართ თქვენს Asta tot cineva did megobrev să ne arăt, romne bine să ne arăt, cine zădăm credoare, bine, tu am gândit că trebuie să mă tun la nimer, to. Credam tăgera, nu sus vădes cu cum să romne bine, le bine, cine le bine, nu a xlod, le bine. Asta e realitate. Ufra de ufra, gipar de vacine, te zăm mai bine, cine cu anas. Am să fiu is, valas, mă mut cum ne arăt, să trebuie valam, tău is naționalul, toți sunt zai, asta e zăm mai bine, nu mă încă năjaru is. Ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა ჩინეთშიც. Და აი ასე ძალიან მხიარულად მიდის წინა საკონკურსო პერიოდი, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ მე მოგიყვები თვითონ კონკურსზე რა ხდება, მარტო გაქრობა არ არის ეს ყველაფერი. Და შენთან ერთად, ანუ ჯგუფთან ერთად დადის გადამღები ჯგუფი, რომელიც გიღებს, აკეთებენ კლიპებს, გალაპარაკებენ ინტერვიუებს, გართმევენ და ძალიან ძალიან საინტერესო მიდის ეს ყველაფერი. Agăcătăt, rău, îți folosesc să-l îmbrățișați, așa. Este nevoie să liam băur cinur eronul umcirosobas. Sărtot ai coședat romeli gata, e ca susțin dar, uite ma gram romeli gata cinur eronul umcirosobas. Asta ți-am spus că gătesc mereu, anu rog și cola preșnit nu șeii puțin. Agăcătăt, agățul ăla de Magram როგორც თქვენ ყველაფერი არ არის გართობა და ბოლოს მაინც მოდის ის პერიოდი რომ უკვე უნდა დადგეს სცენაზე და რაღაცა თქვა ამაზე ცოტა დაძლევები. შემდეგ მოგიწევთ. ეს არის ულამაზესი ადგილი ხუნანის პროვინციაში, რომელსაც ქვია ჭანჭაძიე. ასევე ცნობილია ვინც იცის რომ ავატარი არის ამ გადაღებული, იმიტომ რომ ეს რეალური ადგილია მართლა მოგონილი არ არის. მართლა რაღაცა არაბუნებრივი ლამაზი ადგილია. Adihar, ძალიან ძალიან მაგალ სიმაღლეზე და იქ მართლა რა ვიცი თავი გონია ცაში ზევიდან განმოყურებ ყველაფერს 66 სართულის სიმაღლეზე ადიხარ დაახლოებით ამ ყველაფერს განთავი ადგილთან და დგება დრო როცა უკვე იწყება კონკურსი რა ხდება კონკურსზე ჩაოლებიოთ იქაც 155 ნაწილიდან დაახლოებით სხვადასხვა მონაწილეები არიან რომლებიც გამოდიან წარმოჩენენ რაღაც თემებს ისევე კითხოთ უნდა გასცეთ პასუხი რა თქმა უნდა ყველაფერი ჩინურად ასევე Nu zogi, visat așa ulei, zogi mreli, zogi ucraus, zogi cecuaus, gajnia șen, risa să așa ulei, ba caus. Magram, hoge obne, uite, spala pe țar, țalia, tampleli, da tampleli, tampleli, șezi le batili, sroazi romi, cuide, gata, accenate, s-a mai fost torme țată, ma cam torme țată, ric, ne-am vrut să vă cuide, da, și eu, da, să cineam cu omis, chipa, pila, ric, ca să o li unde e ține. Am să luați, zeu, cred, alt, ciueni, droșa, alt, zueli, e si bauria, ta, tertment, sau, sroza mea, cu hawe, და ერთი ოდომის ავტეხე ამ დროშაზე და შევაცლევინე ზასტრაფოდ, იმიტომ რომ მაშინ ჯერ კიდევ ეგონათ, რომ ჩვენი დროშა ეს იყო, როცა ჩვენი დროშა დიდი შესვლილი იყო. ეს ერთი ჩინური ენის კონკურსი, რომელზეც მოგიყევით, რომელიც წარდება უცხოელი სტუდენტებისთვის. Არსებობს კიდევ მეორე
ჩინური ეს რომლებიც საზღვარგარეთ და არ არიან ჩინეთში. არსებობს კიდევ მეორე ჩინური ენის ხიდი, ხიდის კონკურსი, რომლებიც არის მხოლოდ იმ სტუდენტებისთვის, ვინც ჩინეთში სწავლობენ იმ პერიოდში. მე ასევე ჩინეთში რომ ვიყავი, მივიღე ამ ჩინური ენის ხიდში მონაწილეობა. Როგორ ხდება ეს კონკურსი 2005 წლიდან დღემდე ყოველწლიურად მიმდინარეობს, ამისი ორგანიზატორი და გაფინანსებელი ისევ არის ხამბანი. Უბრალოდ იმართება კონკურსი პროვინციებს შორის. Მე მაგალითად წარმოვადგენდი ხუნანის პროვინციას და საბედნიეროდ გავხდი ხუნანის პროვინციის გამარჯვებული და ამან მომცა შანსი, რომ წავსულიყავი დასკვნით კონკურსზე პეკინში, რომელიც არის უკვე CCTV-ის პეკინის ცენტრალური ტელევიზიის კონკურსი. ის მეორე, რომელზეც ვლაპარაკობდი, ის იყო ხუნანის ტელევიზიის კონკურსი. Და წავედი პეკინში. Ჩემ გარდა კიდე ორი სამნი ვიყავით გამარჯვებული ხუნანის პროვინციიდან და გამგზავრეთ დასკვნით ტურზე პეკინში, რაც იყო ასევე გასაოცარი. სხვადასხვა ძალიან განსხვავებული ერთმანეთისგან ეს ორი ჩინური ენის ხიდი, იმიტომ რომ სხვადასხვა რაღაცებს მოიცავს. რა თქმა უნდა, ახლანაც უამრავი დაახლოებით 120 ქვეყნიდან ვიყავით სხვადასხვა ქვეყნის ბავშვები. ერთმანეთს ვაცნობდით ყველა თავის ქვეყანას, ვაკეთებდით პრეზენტაციებს, წარმოუჩენდით ყველა ფერსეფენს, კითხვებს უსვამდით. მაგრამ რა თქმა უნდა, ეს ჩინური ენის ხიდის კონკურსი უფრო რთულია, ვიდრე პირველი. რატომ არის რთული? იმიტომ, რომ იმ პირველ კონკურსზე ძირითადად ყველაფერი წინასწარ გაქვს მომზადებული და ამ კონკურსზე უკვე, რომ მიდიხარ, რომ იწყება თვითონ ძირითადი კონკურსი, იქ ძალიან საჭირო რომ წარმოაჩინო შენი ჩინური ენა. Პირველ რიგში ეს არის და მე სხვა დანარჩენი, რაც მაგათაც პირველ ჩინური ენის ხიჩი უფრო იქ ყველაფერს ექცევა ყურადღება ნაწილობრივ და აქ უფრო ექცევა ჩინურის ენის დონეს. მაგრამ რა თქმა უნდა, საუკეთესო გამოცდილება არის ნებისმიერ თქვენგანისთვის, ვინც საყალთა მონაწილეობას მიიღებთ, დამიჯერეთ არინანებთ. ეს შემდგომშიც ძალიან გამოგადგებათ და მე ამას რაღაც ერთი კვირის წინ მივხვდი. შაშა რო ვიყავი გამარჯვებული ხუნანის პროვინციაში, ერთი კვირის წინ დამიკავშირდნენ ამ კონკურსის, ნუ ასე ვთქვათ, ხელმძღვანელები და მიმიწვიეს ჩინეთში სამი პროვინციის წამყვანად. ანუ რო ჩატარდება ჩინური ენის ხიდის კონკურსი, მე უნდა წამეყვარა. Ну, ნახოთ ახლა როგორ იქნება მოვლენები, როგორ გავითარდება, არ ვიცი. მაგრამ ჩათვის სურვა არ წავიდა ის ფაქტი, რომ ვიღაცას ვახსოვარ და ვიღაცა მოითხოვა, რომ მე წავიდე და ეგრეთ წავიყვანო, ვიყო წამყვანი. რა ვიცი, ჩათვის ძალიან დიდი წარმატება არის და ძალიან მიხარია. და რა ვიცი, ამ ყველაფრის მერე ვახსოვ, რომ ნამდვილად გირჩევთ, რომ არასოდეს არ დაიზარდეთ ყოველთვის მიიღეთ კონკურსებში და ასე შემდეგ ყველაფერში მონაწილეობა. წარმოშობით თქვენი თავი ისევე იმღერეთ, ლაბარატორიაში ჩინურად. Da, bolos, nabilat, bolos, da, uita, pe mami, cine ești nou, popiaro, cu el nisam garus, ca treba cine ti, i se vede, cu ce mi-ți spada, nu, am, o, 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 o